Distinguished guests, esteemed colleagues, ladies and gentlemen, audience, good evening. My name is Anand Chabutadze, and it is my absolute privilege to welcome you all to the international conference organized by Teachers Community Georgia. Today, on June 1st, 2026, we are united online from various parts of the world to address one of the most critical global goals, quality education. We are deeply honored to host this distinguished gathering, and we extend our warmest welcome to the esteemed guests of honor, Ms. Mahashade, Ms. Gulsum Ilmaz, and Dr. Miral Tolkima, and Ms. Ras Patel. We also express our profound gratitude to the exceptional educators and teachers from Georgia joining us today and share their invaluable insights. To ensure a seamless experience for our international audience, I will be supporting tonight's events as your translator. It is now my pleasure to welcome to our moderator, Mr. Kahaber Chakutadze, who will guide you through today's discussions. Mr. Kahaber, the floor is yours. Please. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ჩემთვის დიდი პატივია ვიყო დღევანდელი შეხვედრის მოდერატორი და როგორც ყოველთვის დარწმუნებული ვარ რომ დღევანდელ დღესაც ჩვენი კონფერენცია ჩვენი შეხვედრა იქნება შედეგის მომტანი იქნება გამოცდილების გაზიარება როგორც ქართველი ასევე უცხოელი მასწავლებლების მიერ და დარწმუნებული ვარ რომ ჩვენი ყველა მცდელობა რომელიც მიმართულია სწავლასწავლების შედეგის გაუმჯობესებისათვის საბოლოო ჯამში დადებით შედეგს გამოიღებს განათლება არის საზოგადოების განვითარების მთავარი საყრდენი. ის აღვივებს ადამიანის ინტერესს, ავითარებს კრიტიკულ აზროვნებას და აძლევს ძალას, შეცვალოს საკუთარი და ქვეყნის მომავალი. სწორად მართული განათლება ქმნის მოქალაქეს, რომელიც ფიქრობს დამოუკიდებლად, პატივს სცემს სხვებს და პასუხისმგებლობით ეკიდება საკუთარ როლს საზოგადოებაში. სწორედ ამიტომ განათლება არ არის მხოლოდ ცოდნის მიღება, ეს არის სინათლის გზის არჩევა, რომელიც ადამიანებს აერთიანებს და ქვეყანას წინ წაიყვანს. მასწავლებელი, რომელიც განვითარებისკენ არის მიმართული, თავადაც სწავლობს მთელი ცხოვრება და ამით საუკეთესო მაგალითს აძლევს საკუთარ მოსწავლეებს. განვითარებაზე ორიენტირებული პედაგოგები ეძებენ ახალ გზებს, მეთოდებსა და მიდგომებს, რათა სწავლა იყოს უფრო საინტერესო, თანამედროვე და შედეგებზე ორიენტირებული. ასეთი მასწავლებელი აცნობიერებს, რომ განათლება არ არის ერთჯერადი პროცესი, ის არის მუდმივი ზრდა, თვითშემეცნება და სიახლეების მიღება. როცა მასწავლებელი ვითარდება, მასთან ერთად იზრდება მოსწავლეც, სკოლაც და საზოგადოებაც. მასწავლებელი, რომელიც თვითონ არ ვითარდება, რა თქმა უნდა ვერ განავითარებს სხვას. განვითარებაზე ორიენტირებული პედაგოგი თავად არის ცვლილების წყარო, სიცოცხლის ბოლომდე მოსწავლის და შთაგონების მაგალითი. განათლება არის ქვეყნის სიძლიერის საყრდენი, ხოლო მისი სისტემა სარკე, სადაც ეროვნული მომავალი აირეკლება. ქართული საგანმანათლებლო სისტემა მიზნად ისახავს ისეთი მოქალაქეების აღზრდას, რომლებიც ფიქრობენ დამოუკიდებლად, მოქმედებენ პასუხისმგებლობით და აფასებენ ადამიანურ ღირებულებებს. დღეს განსაკუთრებად მნიშვნელოვანია, რომ სკოლა იყოს განვითარების, შემოქმედებისა და თავისუფალი აზროვნების სივრცე. ადგილი, სადაც ბავშვი სწავლობს არა მხოლოდ საგნებს, არამედ ცხოვრებასაც. განათლება არის ქვეყნის სული, ის გზა, რომელიც მომავლისკენ მიგვიყვანს. სკოლა კი ის ადგილია, სადაც ბავშვი სწავლობს არა მხოლოდ წიგნებს, არამედ ადამიანობასაც. ქართული საგანმანათლებლო სისტემა უნდა იყოს ისეთი, სადაც ყოველი მოსწავლე იგრძნობს, რომ მასზე ზრუნავენ, უყვართ, სჯერათ მისი. როცა განათლება დაფუძნებულია სიყვარულზე, პატივისცემასა და განვითარებაზე, ქვეყანა ნამდვილად წინ მიდის. მასწავლებელი შეიძლება ითქვას, რომ ეს არის პიროვნება, რომელიც არის სულიერად ძლიერი და ინსპირაციის მთავარი წყარო მოსწავლეებისათვის, ის მოსწავლეებს აძლევს და ასწავლის არა მხოლოდ ცოდნას, არამედ ზნეობას, პატიოსნებასა და სამშობლოს სიყვარულს და რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ყველაზე უფრო ნათელი რჩევა შეიძლება იყოს, რომ მოусვინეთ ბავშვებს, გიყვარდეთ ისინი და ხელი შეუწყოთ მათ შემოქმედებითი ზრდისთვის. მე ვისარგებლებ მომენტით, დღეს ყველა თქვენთაგან მაიცით, რომ არის 1 ივნისი, დღეს არის ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე და ყველა მოსწავლეს, ყველა ბავშვს მინდა მიულოცო ეს დღე და უსურვო, რომ მათ ეცხოვროთ ისეთ საზოგადოებაში, ისეთ ქვეყანაში, რომელიც მათ საშუალებას მისცემს, რომ გამოავლინონ მათი ყველა ნიჭი, ყველა უნარი და ასე შემდეგ. ეხლა კი მინდა ორიოდე სიტყვით მოსწავლეებს მიმართო. გიყვარდეთ სწავლა,
თუმცა დაიცავით სულიერი ღირსება და საკუთარი სინდისი. იყავით მოაზროვნეები, შეგნებულნები და პასუხისმგებლიანი. გახსოვდეთ, რომ ნამდვილი განათლება ეს მხოლოდ ცოდნა არაა, არამედ ეს არის სულის ჩამოყალიბებაც. და ჩვენ უკვე გადავედით თავარ სათქმეზე, ეს არის Teacher Community Georgia, ქართველ მასწავლებელთა საზოგადოება, რომელიც წარმოგიდგენთ ონლაინ საერთაშორისო კონფერენციას და დღეს ჩვენი მასწავლებლები, როგორც საქართველოდან, ასევე მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან ისაუბრებენ საკუთარი გამოცდილების შესახებ, ისაუბრებენ იმ მნიშვნელოვანი რეფორმების, იმ მნიშვნელოვანი ცვლილებების შესახებ, რასაც ისინი ახდენენ საკუთარ საგაკვეთილო პროცესში, რასაც ისინი აკეთებენ საკუთარ საკლასო ოთახებში. მე მინდა კიდევ ერთხელ წარმოგიდგინოთ ჩვენი გუნდის ლიდერი, ქალბატონი ინგა ხარჩილავა, რომელიც არის ჩვენი Teacher Community Georgia საქართველოს მასწავლებელთა ასოციაციის დამფუძნებელი და რა თქმა უნდა დამეთანხმებით ალბათ ყველა თქვენთაგანი რომ ქალბატონი ინგას ხვაწლი, ქალბატონი ინგას შრომა რა თქმა უნდა შეუფასებელი არისა. სწორედ მისი ინიციატივით ხორციელდება არა მარტო საქართველოს, არამედ მსოფლიოს მასშტაბით ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ღონისძიებები და ერთ-ერთი ღონისძიების ნათელი მაგალითი არის დღევანდელი საერთაშორისო კონფერენცია. ასევე დიდი სიამაყით წარმოგიდგენთ ჩვენი ორგანიზაციის თანადამფუძნებლებს, ქალბატონ მარია მამაგულაშვილს და ქალბატონ ნინო ცარციძეს. მათი შრომა, მათი ღვაწლი მართლაც რომ ფასდაუდებელია, იმიტომ რომ იმისათვის რომ ნებისმიერი კონფერენცია ორგანიზებულად ჩატარდეს, მის უკან დგას ძალიან დიდი შრომა, მის უკან დგას ძალიან ბევრი აქტივობა, რომელსაც ძალიან მაღალ პროფესიონალურ დონეზე ასრულებენ და მე მინდა კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ქალბატონ მარია მამაგულაშვილს და ქალბატონ ნინო ცარციძეს. ჩვენი თარჯიმანი, რომელიც შეძლებს რომ ქართველი მასწავლებლების სიტყვა მიიტანოს მსოფლიოს სხვადასხვა წერტილამდე და პირიქით მსოფლიოს სხვადასხვა სპიკერები, რომლებიც დღეს წარდგებიან კონფერენციაზე, ქართველი აუდიტორიისთვის ნათლად იყოს გასარკვევი, ქალბატონი ანანო ჩაკვეტაძე დაგვეხმარება ეს პროცესი კიდევ უფრო მეტად სრულყოფილი რომ იყოს. ეხლა კი წარმოგიდგენთ ჩვენი კონფერენციის დღევანდელ სტუმრებს, როგორც გითხარით, ჩვენ სტუმრები გვყავს დღეს, როგორც საქართველოდან, ასევე მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან და ჩვენი ერთ-ერთი პირველი პრეზენტატორი იქნება ქალბატონი თამარ კენჭოშვილი, რომელიც საქართველოს წარმოადგენს. შემდეგი ჩვენი სტუმარი იქნება ქალბატონი რას პატელი ამერიკის შეერთებული შტატებიდან. შემდეგი ჩვენი სტუმარი არის ქალბატონი გულსუმ იალმაზ, რომელიც თურქეთის საგანმანათლებლო სისტემიდან წარმოადგენს და ალბათ დამეთანხმებით რომ ჩვენი მაყურებლებისთვის ქალბატონი გულსუმი ძალიან კარგად ცნობილია როგორც სპიკერი, ასევე მისი მოსწავლეებიც არაერთგზის წარდგარან საერთაშორისო კონფერენციებში. ჩვენი შემდეგი სტუმარი გახლავთ საქართველოდან ქალბატონი ნანა წიწუაშვილი, რომელიც ასევე ჩვენი ორგანიზაციის ერთ-ერთი აქტიური წევრი არის და ხშირად საკუთარ გამოცდილებას აზიარებს ის კონფერენციების თუ სხვა აქტივობების საშუალებით. შემდეგი ჩვენი სტუმარი გახლავთ ავსტრალიიდან ქალბატონი მირელე ტოულეკიმა, რომელიც ძალიან საინტერესო პრეზენტაციით წარსდგება საერთაშორისო კონფერენციაზე ფართო აუდიტორიის წინაშე და ძალიან საინტერესო მოსაზრებებს გააზიარებს იგი. შემდეგი ჩვენი სტუმარი გახლავთ ქალბატონი ნინო ნასუაშვილი, საქართველოდან რა თქმა უნდა. შემდეგი ჩვენი სტუმარია ასევე საქართველოდან ქალბატონი ნინო ზირაქაძე. შემდეგი ჩვენი სტუმარი გახლავთ ლებანოდან ქალბატონი მაჰა შადეხ, რომელიც ასევე ხშირად არის ჩვენი კონფერენციის როგორც მასწავლებელთა, ასევე მოსწავლეთა კონფერენციის აქტიური მონაწილე. შემდეგი ჩვენი სტუმარი უკვე არის ისევ საქართველოდან ქალბატონი ირინე ხარაბაძე. შემდეგი ჩვენი სტუმარი არის ასევე საქართველოდან ქალბატონი ირმა რიონიძე. შემდეგი ჩვენი სტუმარი გახლავთ ქალბატონი ნათია ხარაიშვილი საქართველოდან, ასევე ჩვენი კონფერენციების აქტიური მონაწილე და სპიკერი. და ჩვენი ბოლო მონაწილე დღეს საქართველოდან იქნება ქალბატონი ნანა ლომია. თქვენ ახლა ერთიან ბანერზე ხედავთ ჩვენი საერთაშორისო კონფერენციის ყველა მონაწილეს, როგორც საქართველოდან, როგორც უკვე გითხარით, ასევე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ლებანოდან, ავსტრალიიდან, თურქეთიდან, რომლებიც ძალიან საინტერესო პრეზენტაციებით წარდგებიან.
როგორც ქართველი, ასევე საერთაშორისო აუდიტორიის წინაშე და როგორც ყოველთვის ჩვენ მზად ვართ, რომ ინტერაქციაში შევიდეთ ჩვენს მაყურებლებთან, დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მაყურებლები გაგვიზიარებენ საკუთარ გამოცდილებას. ამ შემთხვევაში ჩვენი თემა არის არაფორმალური განათლება. საინტერესოა, როგორ ხორციელდება თქვენ სკოლებში არაფორმალური განათლება, რას მიიჩნევთ არაფორმალური განათლების ძლიერ მხარედ, ასევე რა თქმა უნდა, რა არის გასაუმჯობესებელი იმისათვის, რომ არაფორმალური განათლება კიდევ უფრო მეტად იყოს მორგებული მოსწავლეთა საჭიროებებს. ჩვენ ველოდებით კრეატიულ აზრებს ჩვენი მონაწილეებისგან, როგორც ქართულ ენაზე, ასევე უცხოურ ენაზე და ჩვენ შევძლებთ მათ თარგმანს და გაცნობას ფართო აუდიტორიისთვის. და დღევანდელი დღის სლოგანი შეიძლება იყოს, რომ სწავლა მხოლოდ წიგნებში არა, ეს სულია, რომელიც ზრდის ადამიანებს. ეს სიტყვები გვითვლიან გზას, სიყვარულით, ზნეობით, განათლებით ვქმნით ძლიერ და სრულყოფილ საზოგადოებას. და რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა ჩვენს მასწავლებლებს, ჩვენს სპიკერებს, ჩვენს მონაწილეებს, რომლებიც როგორც ყოველთვის ჩვენს გვერდით არიან და ისინი დღესაც ძალიან დიდი მონდომებით ემზადებიან იმისათვის, რომ კონფერენციამ ჩაიაროს შედეგზე ორიენტირებულად და კონფერენციამ მაქსიმალურად მიაღწიოს საკუთარ მიზანს. გავაზიაროთ ჩვენი საუკეთესო პრაქტიკა და ამავე დროს მოვისმინოთ ის პრაქტიკა, რომელიც არსებობს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნების საკლასო ოთახებში და შეძლების დაგვარად შემდეგ დავნერგოთ ჩვენ საგაკვეთილო პროცესში. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა. და მე მგონი უკვე შეიძლება რომ კონფერენციაზე გადავიდეთ, თუმცა როგორც მე ვხედავ უკვე ქალბატონი ინგა ხარჩილავა, როგორც უკვე გითხარით ჩვენი დამფუძნებელი, ორგანიზაციის დამფუძნებელი Teacher Community Georgia შემოგვიერთა. თუ ტექნიკურად არის ამის საშუალება, რომ ქალბატონი ინგა ჩაგვერთოს, დიდი სიავნებით, რა თქმა უნდა, მოусმენთ მას. და შემდეგ უკვე წარგედგეთ ჩვენს პირველ სტუმარს, რომელიც ოფიციალურად გახსნის ჩვენ საერთაშორისო კონფერენციას. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა ბატონო კახაბერ, მივესალმები საქართველოს მასწავლებელთა საზოგადოებას მთლიანად, დიდი სიყვარულით, დიდი პატივისცემით წარმატებულ კონფერენციას გისურვებთ. მე თქვენთან ერთად ვიქნები, შეძლების დაგვარად შემოგერთებით. Hello everyone, nice to meet you, love you and good luck to all of you. I am try to be with you, but I'm so sorry. It's a technical issue, something, but I am with you. Thank you so much, all guests, all participants, dear colleagues, and good luck. Thank you so much, dear Anano, dear Kahaber. Please continue. წარვადგინოთ კალბატონო ანანო უკვე ჩვენი დღევანდელი კონფერენციის პირველი სტუმარი. So the first participant of our conference is from Australia. She's Dr. Muriel Tolakima. And can you hear us? Can you turn on your mic? Yeah, I can hear you. Can you hear me? Yes, we can hear Thank you. Can you introduce us? And when you're ready, you can start your presentation. Okay, thank you. Thank you very much for having me today, and thank you for the invitation. I really would like to, acknowledge all the team at, the International Teacher Conference, especially the teacher community of Georgia, for bringing up this platform for us to be able to share our expertise and share our knowledge. And today, it's about quality education. And what I want to do is really share how, education has changed, the trajectory of my life, and what are the key things and key challenges that, have been, be able to help me to become the person that I am today. So I have a presentation. I don't know. I'll try to share it. Yes, on you my can, my side. dear. You can share. Okay, If all right. If you try don't, just now. yes. If something problem, my team have presentation. Okay, can you? Okay, Nino. Nino. Okay. Can you No, see it now? Presentation. Yes, we can see. Okay, fantastic. So all good. So I was just mentioning just now that just
as part of this conference, wanted to share my experience, the learning that I have, gone through, and really advocate and maybe advise on the lesson for the future. And as I mentioned just now, the education has changed the trajectory of my life, and and I'm just gonna go through the process and what kind of education, which is the formal education in itself, but also the education, life education. So my education, if I can, express myself that way, started in Gabon, where I'm originally from, which is, in West Africa. And at 14 years old, I left my country, my family, to go and board and study in France. So there's, the learning as a young, as a young adult, to understand and learn from a new culture. I stayed in France until I had my bachelor, and after the bachelor, I went back to Gabon to work in the oil and gas industry. And as part of this process, I became one of the first female petroleum engineers from Gabon, in working in a multinational and global company. And it's just after several years that I've went back to school to get a PhD and become, as people call me now, Dr. Mireille, as well. So the challenges, that I faced so far were, as I mentioned, the cultural adaptation from, leaving my country and going into a new country as a young, as a young girl. And there was also the language barriers that I had to go through, because I've actually, when I went from Gabon to France, it was not such an issue. But then when I started to work in the oil and gas industry, I had to work in different countries. I've worked in Malaysia, I've worked in, South Africa, Australia. So there was, at the beginning, especially because I didn't speak English back then, because Gabon is a French-speaking country, and France as well. So I had to learn the language. I had to go through the language as well. And then there was also the self-confidence and the sense of belonging that was also something that was that I learned to go through, and something that I had to really grasp and get as I was evolving in the industry. And obviously, the industry that I'm working on is oil and gas. It's male dominated, so the gender stereotypes in the engineering sector was also a challenge that was very difficult to manage. And the continue upskilling, being a technical in a technical sector, I had to really understand that I had to upskill myself every single time, every single year, to be able to be ahead, especially being a woman in that type of industry. So one of the key thing is, the educational my educational and upbringing was not something linear. So the key thing that I had to so far look at when it comes to the quality education, that the meaning for me was really to understand that the knowledge was key, the critical thinking. I had to really get this type of skills, not only because I was in an industry where things were continually changing, evolving. The creativity as an engineer that you need to bring all the time to differentiate yourself, and also to solve problems. The character, come up with also leadership was key. Being able to adapt, as I mentioned, I had to
work with different people from different backgrounds, learning different languages, coming from different, type of education system. So I had to, I had to be adaptable, not only as a, as a colleague, as a leader, but also as an engineer coming up with, solution for, for the industry, and also, making sure that I always have this problem solving type of, spirit, or, skills to be able to be competitive in that particular industry. So the obviously, I mean, these are just the basic that I had to, to know. I don't want to go too technical or really insist. And then, as things were progressing, we are seeing that the education is changing, not only at school but also in the industry itself, in the way we are working. So there are different trends. You have the intelligence, the artificial intelligence, which is strong right now, and we actually push a lot, especially in engineering and in STEM and in this type of industry, to really make sure that the artificial intelligence becomes something that not only the kids but also the professional can actually understand, because it is transforming it is changing every single industry. So that's the trend that we need to look at. There's a digital transformation, so things are going really fast. It's not about just doing everything on paper. It's not about just the theory, but it's also being able to use new tools that actually help us to work faster, and to also get the creativity going. There's the STEM education, which become really important at all level. Obviously, you might think, oh, maybe I'm in an artistic area or in what is seen as a non-STEM industry, but the STEM aspect is always there. So it is important to understand that technology is reshaping everything, and we have to be abreast with technology. And also, as an educator, or as someone who's educating people at all level, that we teach in a way that we understand that a lot of the jobs that are existing right now are not going to be the same. There are jobs that are not, that we don't actually know that we don't have right now, and they will have new jobs, and being able to educate people in that sense and prepare them for that. Because we know that many jobs that exist today may look different from now in the next decade, or most of them might actually disappear. So as an educator, that's something that we have to take into account. And so, because education is evolving, and that's where the lifelong learning is important. Whatever we've learned 10 years ago will help, but we need to upgrade all the time, and making sure that we have, we understand that education right now is about lifelong learning, and we will continue to learn as things change, and as we going through this digital revolution, and with the artificial intelligence coming on top of it, and really understand that we are all now global citizens. So whatever education, program, education system that we are in, we have to put the global aspect to it, and really understand that we're not isolated anymore. The word, yes, we have to think local, but understand the impact that it has globally.
So I've put, what will be the role of, of the teacher, in this type of environment with all the challenges and all the trends that are, going through. So the teacher becomes a mentor more than anything. So it's about, listening actively to understand the student, the different aspirations, the different challenges, and encourage them and inspire them to believe in their potential. So it is about, the potential and understanding how to use this potential in this changing environment, and provide them the guidance in, not only academically, but also the personal guidance, and make them understand how, the job market is going to evolve, which is, in a way, guidance for career development, and help them to build confidence in recognizing their strength, and, celebrating the progress that they are making, and create a safe and supportive environment for them to feel valued and empowered. It's not just about, the academic level or anything in that sort. It's really being there for them, and being true mentors, and in the process also being guide them, being the true guides, by providing the direction rather than just, giving them answers, as it's always been, for a long time, and encouraging, I mentioned the critical thinking and the curiosity, and helping the student to set goals, and make, informed decision, not just learning whatever, by heart, whatever, they are supposed to learn for that particular level, the particular level where they are. So really understanding that, it's about setting goals, it's about the curiosity, it's about the making informed decision, and really supporting them through the challenges and the setbacks, because we always have challenges and setbacks, and it's important that they understand that, and connecting, the classroom learning to the real world opportunity, because sometimes that's the missing part. So as a teacher, it's something that we really need to focus on as we enter this new world with, the trends that I've defined before. And we have to be role models as well as teachers, leading by example through integrity, respect, and also being professional, and showing resilience in the face of challenges, and demonstrating a passion for learning and growth, and learning in the same process as well. And exhibiting the right value, and inspiring students through, our actions as our teachers, and not just, the words that, through our words. And finally, one of the roles that the teachers have to embody is, the role of nation builders, wherever they are. So educate in thinking about future leadership. So educate future leaders, innovators, and thinking that we are educating the future citizen, not just someone who's going to work, or someone who have to have a restricted role. It is, looking at the big picture, instill values such, as responsibility, respect, and integrity. And again, make sure that we develop critical thinkers, people who are going to make a difference, and promote, the social cohesion, the inclusion, and the civic responsibility, because that's a big part of, that's sometimes left behind, and empower, the young people to contribute positively to their communities, and to their country. So really, understanding that. So I've understood, through my journey, that, um,
that's, there's always, nothing stays static. There's always changes, and we as leaders, as teachers, educator, we need to understand, that we are becoming mentors, guides, role models, and nation builders as well in the process. So there is basically three key messages that I want to share today for the educators who are present and also the learners. Is first is long-term learning. I mentioned that just before. Never stop learning, because that's what's going to make the difference. Allow yourself to to continue to learn through your shortcomings, because sometimes when we don't, we fail, we think that that's the end of the world. No, learn from your failures, and learn from everything that you go through. So never stop the learning process. The second is to turn challenges into opportunities. So we all in a certain way go through different challenging periods, and it is important to use those challenges and see how we can create opportunity from them, and help others to discover their greatness, because in anything there is greatness inside of each one of us, educator, learners, and students. So really understand that we have to be central as educators, but also as learner, to help discover not only our own greatness, but over to discover their greatness. So because the education not only is there to improve our own life, but also to uplift others. So when we educate one person, we impact not only that person, but we impact everybody that's in contact with the person, their families, their friends. And when we educate a teacher, we impact generations. And when we improve the education system, we transform nations. So that's the key message that I wanted to to pass on today, and really understand that education is very important. Is in as Nelson Mandela was famously saying, is education is the most powerful weapon which you can use to change the world. So my life has particularly been the proof of this transformation of to show the transformative power of the education in different dimension, because I've been able to not only educate myself in the former system, but also educate myself through the different experiences that I've been able, global experiences that I've been able to be part of. And I really want to emphasize that it is a process that that is empowering, and we are not going through this journey alone. It is because we need to work together, not only as a teacher but as learners. We need to learn together to make sure that we empower each other, and that the quality education is about empowerment, empowering people to work through the different trends that are coming each time, and with confidence, purpose, and the ability to transform the world. So I just want to close by saying that education opens doors, but quality education empowers people to work through them with confidence, purpose, and the ability to transform the world. So that's all I wanted to share today. Again, thank you for for listening, and thank you for having me today as part of this International Teachers Conference. And I really want to thank the teacher community of Georgia
for bringing such a an important platform for us to be able to share our knowledge, skills, and experiences. Thank you very much. Thank you. Thank you very much for sharing your very interesting experience with us. So now I will translate it for Georgian teachers and visitors, and then we will continue. Thank you so much. დოქტორ მირიელის პრეზენტაცია ხაზს უსვამს ხარისხიანი განათლების მნიშვნელობას იმისათვის, რომ ჩამოვაყალიბოთ მდგრადი და ადაპტირებადი უნარების მქონე მოსწავლეები, რომლებიც მთელი ცხოვრების მანძილზე გაჰყვება მათი. საგანმანათლებლო გზაზე საუბრის, ასე იგი განმარტავს თუ როგორ დაეხმარა ახალ ქვეყანასთან, კულტურასთან და სასწავლო გარემოსთან ადაპტაცია თავდაჯერებულობისა და შეუპოვრობის განვითარებაში. ის ასევე იაზრებს მის წინაშე არსებულ გამოწვევებს, მათ შორის ენობრივ ბარიერებს, თვითკრიტიკას, უფრო მეტად მამაკაცების მიერ დომინირებულ ინდუსტრიაში მუშაობას და უწყვეტი სწავლის აუცილებლობას სწრაფად ცვალებად სამყაროში. ამ გამოცდილებამ მას ასწავლა, რომ დაბრკოლებები შეიძლება გახდეს და გადაიზარდოს შესაძლებლობებად. მომხსენებელი ასევე ხაზს უსვამს, რომ ხარისხიანი განათლება აკადემიურ მიღწევებს ცდება. მან უნდა წაახალისოს კრიტიკული აზროვნება, ცნობის მოყვარეობა, პრობლემის გადაჭრის უნარები, კრეატიულობა, ლიდერობა, თანამშრომლობა და ეთიკური გადაწყვეტილებების მიღება. რახან ტექნოლოგია და ხელოვნური ინტელექტი უკვე ცვლის საზოგადოებას, განათლებამ უნდა მოამზადოს სტუდენტები მომავალში ადაპტაციისა და წარმატებისათვის. ამავდროულად უნდა უზრუნველყოს ყველა მოსწავლისათვის თანაბარი შესაძლებლობები. ის ასევე ხაზს უსვამს მასწავლებლისთვის სასიცოცხლო მნიშვნელოვან როლს, რომლებიც შთააგონებენ, ავითარებენ თავდაჯერებულობას, აყალიბებენ ხასიათს და ეხმარებიან სტუდენტებს საკუთარი პოტენციალის რეალიზებაში. Thank you so much. So our second guest is Miss Ras Patel from the USA. Thank you so much for being here today, and if you're ready, you can share your presentation and start. First of all, Anna, please, thank you, dear. You are always welcome, and congratulations. You present really very wonderful and very interesting presentation, Milala. So proud of you, and thank you so much. You are always with us, supportful. I would like to tell you to all, dear Ras Patel is Liza's first time, and it's very nice, and I'm really proud, and thank you also, my dear, and good luck. Thank you. Thank you so much. Dear Anano, and now stage is yours. Okay, perfect. I am trying to make sure I have this opened. Let's just see. Because I'm new to this. 1 second. Let me do this. Okay. And this is, can you see it? I'm trying to figure this out. No, we can't. You can't see anything? No. Let me figure this out. We can share it for you. You can see it. Can you share it from your side then? Is that possible? Yes, we can. Okay. ალბათ ანინო რომ გავაზიაროთ თუ შეიძლება პრეზენტაცია. Perfect. Thank you. Okay, thank you, Inga. Appreciate it. Hi, everyone. It's so good to see you, everyone here, and thank you for having me at the International Teachers Conference. And much honored to be here and for you to set up this opportunity for the quality of education, which is extremely important, especially now. My name is Ras Patel, and I wanted to just give you a brief understanding of who I am. And my background is a combination of the corporate world. So I come from compliance, risk assessment, the global corporations where I've had the privilege of just, producing system implementations and training and basically across different countries and within the United States. And from there, I went on to actually start my own health
companies, which is within the pharmaceutical world. And so I had the opportunity to create about 3-4 independent pharmacies, and I have the privilege of running now downsized to one. So that's great. And that has led me to the combination of health and leadership opportunity where I speak globally to in terms of what that means to us at this moment. And also, along with speaking, I tend to be a actress and enjoy giving back in more than many ways through the health and wellness system. So, having said that, I wanted to say thank you for having me, and good morning, afternoon, and evening, everyone from across the globe. It's truly an honor to be here with you today from Washington, D.C., which is right here in the United States, speaking to educators from across the globe. Inga, do you mind starting with the first slide, if you don't mind? Perfect. Yes, thank you. So before I was a speaker, an entrepreneur, and a coach, there were moments in my life when I could barely move forward, whether it was physically or emotionally. And so today, I don't just want to share my story with you. I want to give you something you can actually use this week and going forward. A simple way of thinking that I've carried into every part of my life, which is pointing at the most important system in any of us who will ever work in the human being sitting right here in front of us. And what that is, you might ask? So that is the quality of education. And how do we get there? Why does it matter? Can we go to the next slide? And so the why this matters. Quality of education starts with the educator themselves, right? And right now you are carrying so much heavier workloads, which is more demands, less time, technology that keeps shifting under your feet. So whether it's AI, whether it is the tools that you're adapting to the AI world or the digital world, it's just moving faster than ever. Then you have the students walking into your classrooms with needs we have never had to hold before. And what is that? That's where the student mental health comes more prominent and becomes more prominent because of the fast changing world. The rapid change with AI that forces us to learn new concepts that maybe most did not grow up with. I certainly didn't at that point. So let me ask you the question that sits underneath all of it. How do we keep inspiring our students when we ourselves feel exhausted from the vast changing society? Let me ask you to do something right here, right now. In the chat, type one word, just one word, for a teacher who changed your life when you started as a student. Now, when you're typing that one word, think about how that shifted your thoughts, right? Just keep that word in mind while we go through the slides, because that's going to be your journey for today. Next slide, please. So, what is my story? When I was 16 years old, a car accident left me paralyzed. I genuinely believed I might never walk again after the doctors had come to this conclusion. But here's what I did not expect. The place that gave me my hope back was not a hospital. It was the school. My classmates checked in on me. My teachers let me take my exams from home while I was in bed. They watched over me when I was returning back to school in a wheelchair. When I could take the small baby steps, they encouraged me when it took me an entire hour just to walk from one classroom to another. The very place where I was injured, where I was paralyzed instantly, became the place where I found my voice. Later in life, I had a stroke, which is a TIA, and then I continued to have, for example, my house that was water damaged and I lost everything all over again. After I lost my home due to water damage, I realized that everything is based upon my resilience to move forward.
And that is something that you want to build in your students. Each time the lesson was the same, right? Resilience is not about avoiding adversity. It is about growing through it. So my friends, let's keep that in mind when we are working with our students. Across everything I have done in my corporate world, in healthcare, in coaching, and now in speaking, one simple discipline kept showing up. And those are pause, think, evaluate, and then act. It works in a boardroom and it works in a classroom at any age. I'm not here to teach you a framework today. I'm here to show you how this way of thinking applies to your students. Next slide, please. The discipline behind the principles that I'm going to discuss today. The pause, think, evaluate, and then act. The same discipline from boardroom to classroom. And what are these? Here's the map. 5 simple phases and 5 principles to match them. The define, which is curiosity creates growth. Measure, which is resilience in a teachable skill. Analyze, which is wellness fuels performance. Improve, which is connection over technology. And control, which is confidence over competence. And we'll go over all these 5 principles today to help you to understand why and how we can support our students. And let me offer one honest caution because it matters. This discipline was originally built to reduce defects in factories, but students are not defects, and a classroom is not an assembly line. So I'm not asking you to treat children like a process to optimize. I'm borrowing only the discipline of it, the habit of pausing, of defining what matters, and of not stopping at the first symptom. And I'm pointing all of that at the human side of learning. Next slide, please. So what is the first principle? The first principle is the curiosity creates growth. And that is, it starts with one question. What am I actually aiming at with these students? Let me tell you what that looked like for me. When I was in 5th grade, I was very shy. I was culturally conflicted. I was timid, scared, upset, angry because I didn't have an outlet. I didn't know how to speak to anyone or how to voice my thoughts and opinions. I was a scared child who had no understanding because I was battling 2 different cultures, 2 different societies. I was continuously moving forward, always scared. And overall, I had no self-esteem. And then one teacher saw something in me that I could not yet see in myself. She did not try to fix everything about me. She defined just one thing, that I had a voice worth hearing. She guided me towards I was in a spelling bee contest. And the very first time I stood up, oh gosh, I remembered my classmates, my classmates cheered for me. It was one of those beautiful, powerful moments of my life and a stepping stone to build the foundation of my confidence. And it was never really about spelling from that moment. It was about discovering that I was worth being recognized. Every student has strengths long before they're able to be recognized for themselves. And our job is to give them the direction to build that confidence. So here's your first action for the day. This week, tomorrow, today, each day you learn on this, is write down one single sentence. For that name you initially wrote down, write down the one strength in one student that if it grew, would change their entire path like it did mine.
So the takeaway is every student has strengths before they recognize them. Our role is to give direction so they build confidence. Let's help students discover the strengths they can't yet see. Next slide. Our second principle is resilience is a teachable skill. The place where I, for example, was paralyzed is where I found my voice, surprisingly enough. Resilience can feel invisible in many aspects for students. Even in us, we still feel that, my gosh, are we worth this? How am I able to overcome the fear that I have built inside of me for whatever reason? How do I overcome that? How do I prove to myself that I can do this? Or I have the ability to learn new skills and techniques, right? But you can actually watch for that within the students. Does a student come back after a setback? Do they try again after they fail? Or do they just completely self-sabotage? Think back to my story for a moment. When I returned to school, my progress was measured in something as small as how long it took me to walk between my classes. Because remember, I was paralyzed. I could not walk So moving from one classroom to the next, which most students would go within 5 minutes, it was taking me 45 minutes. But it's not about how long it took me to walk from between my classes. It was how my teachers handled it. And this is the beautiful moment that we all can learn from that. They did not wait for me to be fully recovered to encourage me. They cheered the direction I was moving in. Each step was a great milestone for my recovery. So here's your action. Pick just one behavior in one student and quietly track it for 30 days. Because improvement is a slope, my friends. It is not a snapshot. Help them to build themselves into this environment that they are in, to overcome all their obstacles, one step at a time. Schools don't only educate minds, they help rebuild lives. And we're here to be part of that. So challenges are not interruptions to learning. They are part of it. And we just need to build the resilience in our students. Next slide, please. Next, the principle 3, which is wellness fuels performance. Poor performance is almost always a symptom of something deeper, right? Because there's underlying hidden trauma or fear that we built while we've been growing up. And we still feel that. I mean, I'm still scared of, water because I had an incident when I was young of drowning. So it builds that fear. But we can overcome that and we can upgrade our performance. How do we do that? So our instinct is to label a student, right? When they are not able to perform. We just assume and label them as they just don't try. But if we ask why a few times, we often land somewhere very different, right? Maybe it's due to a student not having an environment where they can feel safe enough to risk falling or failing, or a place they can discuss their challenges. Imagine for a moment if every school built spaces where a student could speak safely, long before they ever reached a crisis. I learned my love for psychology back in school days when I was a peer mediator assigned for conflict resolution, where I had the ability to be part of involving myself with select students, the opportunity to be part of mediating
students that had signed up before their issues were escalated. I learned in those moments when the students that were in conflict that when we listen, we give warmth and yet be firm while allowing a safe space to come up with their resolution, they did have the window of opportunity to take measurable actions in improving their behavior. And many came back to thank for guiding them. So, what does that mean? It means that we need to focus on their mental health, that there's something deeply rooted. And if we want to help our students to overcome their obstacles, let's understand how we can help them to overcome their conflicts and overcome their barriers, because it's something else. So before we label our students, we need to understand them. And let's be honest with ourselves. How many of us have labeled a student before we ever stop to ask, why is this happening to them? Establishing programs where mental health support is part of the education design instead of an afterthought leads to positive performance. Next slide, please. The fourth principle, which is connection over technology. Now, we get to the change itself. And here's the part people so often get wrong. Institutes that focus only on technology, where the human element is either non-existent or regarded as a last priority, miss the beat for allowing the students to excel. Sometimes the highest leverage thing you can do is simply get your students out of their silos, out of being alone, and into motion, which is being together, movement, connectivity. So how do we do that? We build a component for teamwork, ice breaking, those icebreakers where we start talking about with each other, introducing ourselves. To build, and that really honestly helps to build confidence. It also allows to open doors for communication. Team activities to help them to start thinking on problem-solving solutions that support strategy-oriented mind frame, which in turn builds confident students, stronger community, and institutions where leaders think for the people. Let's get our students to work together, create activities, because research links movement to better energy, better mood, and more creativity. So in our school, whether it's in our classroom setting or whether it's in a higher institution or in our corporate world, we need to just have a way where people come together, because it elevates our mindset and we're able to learn how to communicate with each other. It's a great way to start our institution from that angle rather than just teaching them about technology. Artificial intelligence may change how we teach, but human connection is still the reason students learn. So here's your action. Introduce just one connection ritual a week in your setting. A 2-minute pairing with a student who's quiet, timid, shy, with someone who's actually overt, who's talkative. Help them to learn from each other. A movement break, a peer check-in, just one. So takeaway is, have we built enough opportunities for students to truly know one another? The moment is now. The last principle that I'd like to address is the confidence over competence. Knowledge opens doors, but confidence is what gives the student the courage to walk through them. One inspiring teacher is luck for a student, but confidence designed into the whole institution, that is no longer luck. That is design. As a health and nutrition coach, my own personal setbacks since childhood and including raising my 2 sons, I have come to know that building confidence and competence is linked to how the student is taught to care of their body and mind. For example, if we gave our students fried food
and quick bites continuously doesn't allow the nourishment that they need to fuel their mind, which in turn impacts their thinking ability, leads to brain fog, and potentially digestive health issues. Let's look at sleep, for example. Imagine a student that has had 4 hours of sleep versus the one that has had 8 hours. Which one do you think would be alert and think clearly? Yes, the one with 8 hours of sleep. We all know it's important to have a good rest, but how often do we express this to our students? Bringing awareness of a nourished mind and body is directly correlated to high performance, and implementing this awareness in this institution will always allow the students to excel and reach their best potential. If we want to develop competence and courage, we need to start at a very young age. Institutions with programs that teach students to include well-balanced food in turn gives them a strong mind, which leads to competence and courage. And that leads to the road of excellence. So here's your final action. Name one practice that could become a standard across your whole building that builds a competent and confident student, not just in your own classroom. The takeaway from this is education should develop both competence and courage through reevaluating how we are bringing awareness through mind and body via nutrition and other health items such as sleep, and giving them opportunity to be at peace. So, knowledge opens doors, confidence gives the courage to walk through them. Let's provide confident students. Last slide. Let me widen the lens for a moment. From Georgia to the United States, to Australia, to Europe, to Asia, to Africa, and beyond, different cultures, but the very same human needs, which is encouragement, belonging, confidence, wellness, human connection. And here's a number worth sitting with. Roughly 1 in 7 adolescents around the world is estimated to experience a mental health condition. This is not a local problem. It is a human one. And that is exactly why what we are talking about today crosses every border in this room. So let's come together to work with each other and our students collectively. Next slide, please. To recap, the 5 principles, let's bring it all together. Curiosity creates growth, which helps students discover their strengths. Resilience is a teachable skill, which helps to challenge becomes lessons. Wellness fuels performance, which helps minds to learn better because they are healthy at the end of the day. The 4th, which is connection over technology. Technologies, yes, it's important, but relationships drives the learning. And last, confidence over competence. Courage helps students walk through open doors when they are collectively working together with their mind and body. Or one simple way of thinking underneath them all, and every single one of them is something you can run with focusing on just one student starting today. So, last slide. Whether it's a
boardroom or a classroom, the discipline is the same. But the discipline was never really the point. Going beyond the classroom is. As a young girl, one teacher helped me see the value in myself. And years later, when I lost my ability to walk, educators helped me find my voice again. That is the true power of education. Not simply teaching subjects, but helping people discover who they are, what they can overcome, and who they can become. I learned that our greatest impact comes not from being perfect. It comes from continuing to show up, to grow, and to inspire others to do the very same. And that's why we have a duty as educators to help other students find their voice and their talent and not label them. So I really thank you from the bottom of my heart for you being the educators and instilling the values that we need more than ever, given the fast world in our digital world. Before we close, type into the chat this name of one student you will start with one on today to support them. And of course, we're happy to share this full deck from today's presentation if anyone would like it. And from the bottom of my heart, I thank you for whatever you have been doing thus far. And to folks like Inga for bringing us all together to bring this type of awareness, which is so vastly needed. Thank you for having me, Georgia. Appreciate it. Thank you. Thank you so much for giving us such interesting presentation, and congratulate, because as far as I know, it was your first time here. Good luck, and I will translate for Georgian teachers too. ხარისხიანი განათლება ცხოვრების გარდაქმნისა და უკეთესი მომავლის შექმნის ძლიერი ინსტრუმენტია სწრაფად ცვალებად სამყაროში, რომელსაც ტექნოლოგიები, ხელოვნური ინტელექტი და ფსიქიკური ჯანმრთელობის მზარდი გამოწვევები აყალიბებს. განათლება კი აკადემიურ მიღწევებს უნდა გასცდეს და მოსწავლეები ცხოვრებისათვის მოამზადოს. პრეზენტაცია ხარისხიანი განათლების 5 ძირითად პრინციპს უსვამს ხაზს. ეს არის ცნობის მოყვარეობა, მდგრადობა, კეთილდღეობა, კავშირი და თავდაჯერებულობა. ცნობის მოყვარეობა მოსწავლეებს ეხმარება საკუთარი ძლიერი მხარეების აღმოჩენასა და სწავლის სიყვარულის განვითარებაში. მდგრადობა მათი გამოწვევების დაძლევასა და სირთულეების გადალახვაში ეხმარება. კეთილდღეობა ხელს უწყობს ემოციურ და ფსიქიკურ ჯანმრთელობას, რაც ასევე უწყობს ხელს უკეთეს სწავლასა და პიროვნულ განვითარებას. ადამიანური კავშირები კი ტექნოლოგიური მიღწევების მიუხედავად კვლავაც აუცილებელია, რადგან ურთიერთობები ეხმარება მიკუთვნებულობის გრძნობას, კრეატიულობასა და ჩართულობის გაღვივებას. და ბოლოს თავდაჯერებულობა მოსწავლეებს აძლევს საშუალებას ეფექტურად გამოიყენონ თავიანთი ცოდნა და გამოიყენონ ის შესაძლებლობები, რაც მათ ეძლევათ ამ პერიოდის განმავლობაში. მასწავლებლები ამ დროს გადამწყვეტ როლს ასრულებენ, როგორც მენტორები, მოტივატორები და მეგზურები, რომლებიც მოსწავლეებს შთააგონებენ თავიანთი პოტენციალის მიღწევაში. ამ პრინციპების ხელშეწყობით სკოლებს შეუძლიათ შექმნან თანხმარე სასწავლო გარემო, რომელიც მოსწავლეებს დაეხმარება გახდნენ გმირითები, მდგრადები და წარმატებული მოსწავლეები მთელი მათი ცხოვრების განმავლობაში. ძალიან დიდი მადლობა. ამით პირველი ნაწილი ზოგადად დასრულდა. ეხლა გადავალთ თქვენ წინაშე წარდგებიან უკვე ქართველი სპიკერები და შემდეგ რა თქმა უნდა კვლავ გველოდება ჩვენ უცხოელი სპიკერები, რომლებიც საკუთარ გამოცდილებას გაგვიზიარებენ. ეხლა კი თქვენ წინაშე წარდგება მასწავლებელი საქართველოდან ქალბატონი თამარ კენჭოშვილი, რომელიც ისაუბრებს არაფორმალური განათლების შესახებ, ისაუბრებს იმ გამოწვევების შესახებ, რაც არსებობს დღევანდელა სკოლაში ამ კუთხით და ძალიან საინტერესო იქნება მისი მიგნებები, რჩევები, რეკომენდაციები კლუბური მუშაობის არაფორმალური განათლების კუთხით. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადოთ ჩვენს მსმენელებს, რომლებიც
ჯერჯერობით მამოტივირებელ, გამომხნევებელ კომენტარებს წერენ და დარწმუნებული ვარ, რომ უფრო გააქტიურდებიან ისინი და მოგწერენ თავიანთ შეხედულებებს არაფორმალური განათლების შესახებ. ჩვენ ტრადიციისამებრ კონფერენციის დასასრულს 3 გამორჩეული კომენტარის ავტორს, რა თქმა უნდა, დავაჯილდოებთ Teacher Community Georgia სპეციალური სიგელით და დარწმუნებული ვარ, რომ იაქტიურებენ მაყურებლები როგორც საქართველოსთან, ასევე მის ფარგლებს გარეთ. ეხლა კი მინდა სიტყვა გადავცე ალბათონ თამარ კენჭოშვილს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. მე გახლავართ თამარ კენჭოშვილი, ქიმიის აკადემიური დოქტორი და წყალტუბოს მუნიციპალიტეტის სოფელ ქვიტირის საჯარო სკოლის ქიმიის მასწავლებელი. დღეს მე მოგახსენებთ ჩემი მოხსენების თემა გახლავთ არაფორმალური განათლება და მოტივაცია პრაქტიკა და ქიმიაში. რატომ არაფორმალური განათლება? უკაცრავად არაფორმალური განათლების როლი ქიმიაში. მოგეხსენებათ თანამედროვე სწრაფაცვალებად სამყაროში საბუნებისმეტყველო მეცნიერებების და კერძოდ ქიმიის როლი ყოველდღიურად იზრდება. ინოვაციები, ეკოლოგიური გამოწვევები თუ მედიცინის განვითარება პირდაპირ კავშირშია ამ დარგთან. მიუხედავად ამისა, სკოლებში ხშირად ვაწყდებით მოტივაციის ნაკლებობასა და საგნის მიმართ გაუცხოებას მოსწავლეების მხრიდან. ამის მიზეზი მრავალგვარია. საგნის აბსტრაქტული ბუნება, რთულად აღსაქმელი ფორმულები, პრაქტიკული ექსპერიმენტების სიმცირე და რაც ყველაზე მთავარია, თეორიული ცოდნის ყოველდღიურ ცხოვრებასთან ტრანსფერის სირთულე. როდესაც ვსაუბრობთ ქიმიის მიმართ დაბალი მოტივაციის დაძლევაზე, ერთ-ერთი ყველაზე მძლავრი ინსტრუმენტი არაფორმალური განათლებაა. ეს არის მიდგომა, რომელიც ქიმიას ცოცხალ, სახალისო და პრაქტიკულ გამოცდილებად გარდაქმნის. არაფორმალური აქტივობებით შესაძლებელია მოსწავლეებში კვლევითი, ანალიტიკური, შემოქმედებითი უნარების განვითარება. მოსწავლე თავად ხდება აღმომჩენი, ისვამს კითხვას, ატარებს ექსპერიმენტს და გამოაქვს დასკვნა, რაც კრიტიკული აზროვნების განვითარების საფუძველი გახლავთ. არაფორმალური განათლების კუთხით ჩვენ განვახორციელებთ რამდენიმე პროექტი 3 ძირითადი მიმართულებით. ესენი გახლავთ: ქიმია სახალისო მეცნიერება, რომლის მიზანი გახლავთ ქიმიისადმი ინტერესის გაღვივება, პრაქტიკული და სანახაობრივი ექსპერიმენტების ჩატარების გზით და მშობელთა აქტიური ჩართულობით. მეორე მიმართულება ეს არის ჯანსაღი ცხოვრების წესი, რომელიც მოიცავს ფარული ქიმიური ნივთიერებების კვლევა საკვებსა და სასმელში და მათი გავლენა ადამიანის ჯანმრთელობაზე. და მესამე მიმართულება ესაა ეკოლოგია, ნარჩენების მართვა, რომელიც მოიცავს ნარჩენების მართვას, გარემოს დაცვას და პლასმასას მავნე ზემოქმედებისაგან. პირველი აქტივობა, რომელიც ჩვენ განვახორციელებთ, ეს იყო ქიმიის დღე და მშობელთა ჩართულობა. პროექტის მნიშვნელობას რაც შეეხება. პროექტის მნიშვნელობა გახდათ მოსწავლეებისათვის სასწავლო პროცესში არაფორმალური საგანმანათლებლო ელემენტების ინტეგრირებით მოსწავლეებს უყალიბდებათ შინაგანი მოტივაცია და სწავლისადმი ინტერესი. ამასთან მოსწავლეები ნათლად ხედავენ ქიმიის პრაქტიკულ როლს მათ ყოველდღიურ ცხოვრებაში. მშობლებისათვის ეძლევათ შესაძლებლობა მათ აქტიური მონაწილეობა მიიღონ შვილის სასკოლო ცხოვრებაში და გაატარონ მათთან ხარისხიანი დრო. რაც შეეხება სასკოლო საზოგადოებისათვის პროექტის მნიშვნელობას, იქნება სამკუთხედი, მოსწავლე, მასწავლებელი და მშობელი, რაც ჯანსაღი სასწავლო, კლიმატის და წარმატებული სწავლების საწინდარი გახლავთ. პროექტის მიზანი და ამოცანები. სამიზნე ჯგუფს წარმოადგენდა მე-10 და მე-11 კლასის მოსწავლეები და მშობლები. პროექტის ხანგრძლივობა გახდათ 2 კვირა. რაც შეეხება პროექტის მთავარ მიზანს, ეს იყო მშობელთა მიზნობრივი ჩართულობით მოსწავლეებში ქიმიის მიმართ ინტერესის გაღვივება, კვლევითი უნარების განვითარება და საგნის პრაქტიკული გამოყენების დემონსტრირება. აღნიშნული მიზნის მისაღწევად დავისახეთ რამდენიმე ამოცანა. ესენია მოსწავლეების და მშობლების მიერ ერთობლივი უსაფრთხო სახალისო ცდების ჩატარება, ყოველდღიურ ცხოვრებაში არსებული ქიმიური პროცესების ამოცნობა და ახსნა და მესამე ეს იყო გუნდური მუშაობის პრეზენტაციის და კომუნიკაციის უნარების განვითარება.
პროექტის განხორციელების ეტაპები. უპირველეს ყოვლისა, გამართე საინფორმაციო შეხვედრა მშობლებთან და მოსწავლეებთან გავაცანი პროექტის მიზანი და მისი მნიშვნელობა. მივაწოდე ინფორმაცია უსაფრთხოების წესების შესახებ, როგორც სკოლის ლაბორატორიაში, ისე სახლის პირობებში. მოსწავლემ და მისმა მშობლებმა შექმნეს გუნდები, აირჩიეს მათთვის საინტერესო და სახალისო ექსპერიმენტები. აქ ორ ექსპერიმენტზე გავამახვილებ ყურადღებას, ეს იყო ბუნებრივი ინდიკატორები და ხელოვნური ვულკანი. ბუნებრივი ინდიკატორის ექსპერიმენტი მოიცავს წითელი კომბოსტოს წვენით სახში არსებული ნივთიერებების, მაგალითად ლიმონის წვენი, საპნიანი წყალი, ძმარი, სოდიანი წყალი, მინის საწმენდი ხსნარი და ამ ნივთიერებების მჟავატუტიანობის pH-ის შემოწმება და ასევე ხელოვნური ვულკანი, ამონიუმის ბიქრომატის დაშლა, რომელიცთან ერთად განახორციელეს მოსწავლე და მისმა მშობელმა. სკოლაში მოეწყო შემდეგ შემაჯამებელი ღონისძიება, სახელწოდებით ქიმიის დღე, სადაც მოეწყო აღნიშნული ექსპერიმენტების და სხვა ექსპერიმენტების დემონსტრირება. თქვენ სლაიდზე ხედავთ აღნიშნული ექსპერიმენტების ფოტომასალას, ეს არის ცეცხლი ხელზე, ამონიუმის ბიქრომატის ხელოვნური ვულკანი, რომელიც მშობელი ატარებს ამას, ასევე გლუკონატის გველები, წყალბადის ბომბი, რომელსაც მე და ჩემი მოსწავლე ერთად ვახორციელებთ და ბუნებრივი ინდიკატორით ხდება შემოწმება აღნიშნული ჩვენს მიერ ჩამოთვლილი ხსნარებისა და მათ დაადგინეთ მჟავატუტიანობა მოცემული ხსნარებისა. პროექტის განხორციელების შედეგები და მისი მოკლე შეჯამება. მოსწავლეებისათვის გაიზარდა საქმის მიმართ ინტერესი და мотиваცია, მათ პრაქტიკაში დაენახეს ქიმიის ყოველდღიური გამოყენება და გაიღრმავეს კვლევითი გუნდური მუშაობის და პრეზენტაციის უნარები. მშობლებმა გაატარეს ხარისხიანი დრო შვილებთან ერთად და უფრო აქტიურად ჩაერთნენ სასკოლო ცხოვრებაში. და ბოლოს ჩამოყალიბდა მჭიდრო და სანდო ურთიერთობა მასწავლებელსა და მშობელს შორის. პროექტის ფარგლებში დაინერგა სამმხრივი მოსწავლე, მშობელი და სკოლა თანამშრომლობის წარმატებული პრაქტიკა. მეორე აქტივობა, რომელიც ჩვენ განვახორციელებთ, ეს იყო სიცოცხლისათვის საშიში ნივთიერებების საკვებში. სამიზნე ჯგუფს წარმოადგენდა მე-10 და მე-9 კლასის მოსწავლეები. პროექტის მიზანი იყო მოსწავლეების ინფორმირება საკვებში არსებული იმ ფარულ ქიმიურ ნივთიერებებზე, რომლებიც საფრთხეს უქმნის ჩვენს ჯანმრთელობასა და სიცოცხლეს. მათ დაამუშავეს ინფორმაცია საკვების აღებარების, ემულგატორების, საკვებ დანამატების, ტრანსცხიმების, მატონიზირებელი და გაზიანი სასმელების, ასევე ფასტფუდების შესახებ. დიდი ინტერესი გამოიწვია ძეხვეულის, მატონიზირებელი და გაზიანი სასმელების, კერძოდ კოკა-კოლას შემადგენლობაში შემავალი ქიმიური ნივთიერებების, მაგალითად ტაურინის, ასპარტამისა და ბენზპირენის შესახებ მიღებულმა ინფორმაციამ, კერძოდ ადამიანის ორგანიზმზე მათი უარყოფითი გავლენები და გაიგეს, რომ ძალიან ბევრი დაავადების მაპროვოცირებელი შეიძლება გახდეს აღნიშნული ნივთიერებები. მოსწავლეებმა შემდეგ წარმოადგინეს საინტერესო პრეზენტაციები, შექმნეს კრეატიული თემატიური პოსტერები და აჩვენეს ექსპერიმენტი, თუ როგორ შეიძლება მაგალითად დიასახლის მარტივი ექსპერიმენტის საფუძველზე მოახდინოს ცხოველური და მცენარეული კარაქის იდენტიფიცირება და ფოტოები, ფოტომასალა მოცემული არის სლაიდზე. და აქ მე ერთ-ერთ ფოტოზე გავამახვილებ ყურადღებას, ჩვენ მოსწავლე ატარებს ექსპერიმენტს, სწორედ იმ ცხოველური და მცენარეული კარაქის იდენტიფიცირება ძალიან მარტივიც და არის და შეუძლია ყველამ ჩაატაროს ეს თუნდაც სახლში, მაგალითად შესაძლებელია შევამოწმოთ, ჩვენ გვქონდა აღებული ერთ-ერთი მაღაზიაში შევიძინეთ 3 სხვადასხვა ტიპის კარაქი და ჩავატარეთ ასეთი ექსპერიმენტი მდუღარ წყალში, ანუ ერთი ტოლი რაოდენობით უნდა გაიხსნას კარაქი, თუ მაგალითად ეს კარაქი არის ცხოველური წარმოშობის, ის გაიხსნება კარგად, რძისფერ შეფერილობას მიიღებს ხსნარი, თუ მცენარეული წარმოშობის არის, აქ უკვე ზედაპირზე, წყლის ზედაპირზე იტიტივებს მოცემული კარაქი. ჩვენ ჩატარებული ექსპერიმენტის შედეგი იყო, რომ ყველაზე საუკეთესო აღმოჩნდა მათ შორის პრეზიდენტი, რომელიც არის ჩვენს ქსელურ მაღაზიებში.
შემდეგი მესამე აქტივობა, რომელიც ჩვენ ჩავატარეთ, ეს იყო დავიცვათ გარემო პლასმასას ნარჩენებისაგან. რატომ იყო მნიშვნელოვანი ეს საკითხი? მოგეხსენებათ, პლასმასას ნარჩენები მწვავე ეკოლოგიურ პრობლემას წარმოადგენს, რადგან მათმა არაგონიურმა გამოყენებამ და მათი ნარჩენების უგულებელყოფამ დიდი საფრთხე შეუქმნა ბუნებრივ რესურსებსა და ეკოსისტემებს. პლასმასას ნარჩენების მართვა არა მხოლოდ ეკოლოგიურ, არამედ საგანმანათლებლო და სოციალურ გამოწვევადაც რჩება. ამიტომ მოსწავლეების ჩართვა ამ საკითხის საკვლევ და პრაქტიკულ აქტივობებში მნიშვნელოვნად უწყობს ხელს მათი ცნობიერების ამაღლებას, სამეცნიერო სფეროში ინტერესის გაღრმავებას და პასუხისმგებლიანი მოქალაქეობრივი დამოკიდებულების ჩამოყალიბებას. სწორედ ჩვენს მიერ განხორციელებული პროექტიც ამ ძალზე და აქტუალური გამოწვევის პასუხია და იგი ემსახურება როგორც განათლების, ისე გარემოს დაცვითი ქცევითი ფორმირებას მდგრადი განვითარების მიზნების თვალსაზრისით, ასევე მოსწავლეთა უნარების და ფასეულებების გაძლიერებას. პროექტის ფარგლებში მოსწავლეები გააცნეს პლასმასას შედგენილობას, ფიზიკურ, ქიმიურ თვისებებს და გარემოზე მათი ნარჩენების უარყოფით გავლენებს. დავასუფთავეთ სკოლის მიმდებარე ტერიტორია პლასმასას ნარჩენებისაგან, მოვახდინეთ ნარჩენების სეპარაცია სპეციალურ კონტეინერში, განსაკუთრებით შთამბეჭდავი აღმოჩნდა და საინტერესო იმერეთის მხარის მეცნიერთა კავშირის სპექტრში ვიზიტი, სადაც მოსწავლეებს ნარჩენების გადამუშავების ექსპერტმა საინტერესო ინტერაქციული ლექცია წაუკითხა ნარჩენების კლასიფიკაციის, მეორადნედლეულად მათი გამოყენების, ეკოსისტემებზე, ცხოველებისა და ადამიანების ჯანმრთელობაზე მძიმე ზეგავლენის შესახებ. ასევე ჩააწერეს პრაქტიკული აქტივობები, რომელიც ძალიან სახალისო, საინტერესო და შემეცნებითი აღმოჩნდა ჩვენი მოსწავლეებისათვის. ბოლოს მინდა შემოგთავაზოთ მიღებული შედეგები ჩვენს მიერ ჩატარებული აქტივობებისა. მოტივაციის ზრდის კუთხით. არაფორმალურმა განათლებამ აჩვენა, რომ ქიმია არ არის მხოლოდ მშრალი თეორია და მოსწავლეებმა ის დაინახეს როგორც ცოცხალი, სახალისო და ყოველდღიურ ცხოვრებასთან მჭიდროდ დაკავშირებული მეცნიერება. პრაქტიკულმა ექსპერიმენტებმა და დამოუკიდებელმა კვლევებმა მნიშვნელოვნად გადავითარა მოსწავლეთა ანალიტიკური და შემოქმედებითი აზროვნება. საკვებ დანამატებსა და ნარჩენების მართვაზე მუშაობამ მოსწავლეებს ჩამოუყალიბა გარემოსა და საკუთარ ჯანმრთელობაზე მზრუნველი პასუხისმგებლიანი მოქალაქის პოზიცია. და ბოლოს მშობლების, მასწავლებლების და მოსწავლეების ერთობლივმა მუშაობამ გაზარდა ჩართულობა და განამტკიცა საგანმანათლებლო პროცესი. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ თამარ საინტერესო პრეზენტაციისთვის. მე აქვე შემთხვევით ვისარგებლებ და რამოდენიმე ხნის წინ ქალბატონ თამარს მიენიჭა ქიმიის აკადემიური დოქტორის წოდება და Teacher Community Georgia-ს სახელით ულოცავ ამ დიდ წარმატებას და უსურვებ შემდგომ წარმატებებს და დარწმუნებული ვარ, რომ მისი საქმიანობა დადებითად აისახება სწავლასწავლებაზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის. ქალბატონ ანანოს თხოვ, რომ ორიოდე სიტყვით შეაჯამოს ქალბატონი თამარის პრეზენტაცია ინგლისურ ენაზე და შემდეგ უკვე წარმოგიდგენთ კიდევ ერთ გამორჩეულ და განსხვავებულ კონფერენციის მონაწილეს. The topic of the presentation was non-formal education, motivation and practice in chemistry. Non-formal education plays an important role in increasing students' motivation and engagement in chemistry by transforming abstract concepts into practical and enjoyable experiences. Through experiments, research activities, and project-based learning, students become active participants in the learning process, developing critical thinking, analytical, and creative skills. 3 major projects were implemented: chemistry, fun science, life-threatening subjects in food, and protect the environment from plastic waste. The first project involved students and parents in safe, entertaining experiments, strengthening cooperation between school and families while demonstrating the practical value of chemistry. The second project raised awareness of food additives and harmful chemicals in processed foods and drinks, encouraging healthy lifestyle changes. The third project focused on plastic waste management, environmental protection, and sustainable development through
cleanup activities, waste sorting, and expert-led workshops. As a result, students' motivation increased, essential life skills were strengthened, ecological responsibility was promoted, and the school community became more actively engaged. ძალიან დიდი მადლობა, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩვენს გამომსვლელებს. თქვენ უკვე მოისმინეთ სამი არაჩვეულებრივი სპიკერი, რომლებიც გვყავდნენ ავსტრალიიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან, საქართველოსდან. ეხლა კვლავ საქართველოს წარმომადგენელი უნდა წარმოგიდგინოთ, მრავალწლიანი გამოცდილების ძალიან ცნობილი მასწავლებელი, არა მარტო საქართველოს მასშტაბით, ქალბატონი ნანა წიწვაშვილი, რომელიც ძალიან საინტერესო პრეზენტაციას წარმოგიდგენთ. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო, რა თქმა უნდა, ქალბატონ ნანას და ასევე ჩვენს მსმენელებს, რომლებიც უკვე გააქტიურდნენ და ძალიან საინტერესო მოსაზრებებს წერენ არაფორმალურ განათლების შესახებ, კლუბური მუშაობის შესახებ და დარწმუნებული ვარ, რომ მათი მოსაზრებები კიდევ უფრო მეტად მრავალფეროვანი გახდება და შემოგვიერთებიან როგორც ქართველი, ასევე უცხოელი მსმენელები. ახლა დიდი პატივისცემით მივესალმებით ქალბატონ ნანას. მოგესალმებით ქალბატონო ნანა, წარმატებებს გისურვებთ. კახაბერ, დიდი მადლობა ორგანიზაციას, რომ მთელი მსოფლიოდან მასწავლებლებს აძლევთ საშუალებას, ასე ონლაინ ერთმანეთის გამოცდილება გაიზიარონ ჩვენი ქვეყნების, ჩვენი მოსწავლეების წინსვლისთვის და არა მარტო წინსვლისთვის, არამედ ბავშვი პირველად ბედნიერი უნდა იყოს და ბედნიერი ბავშვი მერე ქმნის ძალიან წარმატებულ ცხოვრებას და წარმატებულ ქვეყანას. მე ახლა გავაზიარებ ჩემ პრეზენტაციას. ალბათ მომცემთ ეკრანის გაზიარების საშუალებას. დიახ. კი, აგერ. დიახ. აით, რომ გახსნათ თქვენი პრეზენტაცია და დღეს მსოფლიოში იმდენი ინფორმაცია დაგროვდა სხვადასხვა სფეროებში, რომ ნებისმიერი ინფორმაცია იქნება მხოლოდ ნებისმიერ საგანში ცოდნა დარჩება მხოლოდ ინფორმაციად, თუ მოსწავლეებს არ ვასწავლეთ, აი ეს ცოდნა, როგორ გამოიყენონ ყოველდღიურ ცხოვრებაში, კარიერულ წინსვლაში, პიროვნულ განვითარებაში და ამისათვის ყველაზე საუკეთესო სტრატეგია არსებობს, კარგახანია, ეს არის საგნობრივი ცოდნის ტრანსფერი ცხოვრებაში, უბრალოდ დრო და ეპოქა კარნახობს ახალ საშუალებებს, ახალ გზებს, ახალ მიგნებებს, როგორ მოვახერხოთ ეს ჩვენ საგანში, ჩვენ საკლასო ოთახში, გნებავთ ფორმალური განათლების კუთხით, გნებავთ არაფორმალური განათლების კუთხით. რატომ არის ეს მნიშვნელოვანი დღეს? იმიტომ რომ ტექნოლოგიების საუკუნეში დრომ, სივრცემ, მანძილმა დაკარგა თავისი მნიშვნელობა და ინფორმაცია გახდა ხელმისაწვდომი ყველასათვის, მაგრამ ამ ინფორმაციის რანჟირება, ამ ინფორმაციის გამოყენება საკუთარი თავის წინსვლისთვის, სწორედ ამაში გვინდა მივეხმაროთ ჩვენს ბავშვებს, იმისათვის, რომ ჩამოყალიბდნენ პირველ რიგში მოქალაქეებად, შემდეგ პიროვნებებად და შემდეგ ძალიან კარგ სპეციალისტებად, ისეთებად, როგორიც სჭირდება ქვეყანას, სჭირდება საზოგადოებას, სჭირდება მათ ოჯახებს. რატომ არის მნიშვნელოვანი დღეს ასე აქტუალური საუბარი საგნობრივი ცოდნის ტრანსფერიზაციის უპირატესობაზე? იმიტომ რომ ეს გვაძლევს საშუალებას ინტეგრირება მოვახდინოთ ძალიან ბევრ საგნებთან, მომიჯნავე საგნებთან. მე ვასწავლი გეოგრაფიას და გეოგრაფია დღეს არ არის ისეთი საგანი, რომლის გარეშე არ არსებობს ადამიანი საკუთარ სახლში, სახლიდან ეზოში რომ გადის, აღარაფერს ვლაპარაკობთ ეკონომიკის ნებისმიერ დარგზე და გეოპოლიტიკაზე, იმიტომ რომ გეოგრაფიული ფაქტორი დღეს გახდა გადამწყვეტი ძალიან ბევრ სფეროებში. აი ეს საგნობრივი ცოდნის ინტეგრირება სხვადასხვა საგნების ერთმანეთის გადაკვეთის წერტილების პოვნა მას ეხმარება სხვადასხვა სიტუაციებში გამოიყენოს ის უნარები, რაც ერთ საგანში შეიძინა. შემდეგ ეს არის კრიტიკული აზროვნების განვითარება, იმიტომ რომ მათ შეუძლიათ ნებისმიერი პრობლემის ალტერნატიული გზებით გადაჭრის ხერხები გვაჩვენონ, თვითონ იფიქრონ და მათთვის სასარგებლო ყველაზე საუკეთესო ხერხი გამოიყენონ. ეს არის мотиваციის გაზრდა, იმიტომ რომ როდესაც ბავშვი გრძნობს ერთ საგანში, რომელიმეში საკმაოდ მყარად საკუთარ ცოდნას და მსგავსი რაღაც ინფორმაცია მეორე საგანშიც
მეორდება. ეს მისთვის არის მამოტივირებელი, რომ უფრო ჩაუღრმავდეს ამ საკითხს და რა თქმა უნდა ინტერდისციპლინარული განათლება, იმიტომ რომ ეს დღეს მნიშვნელოვანია, რადგან რომელ სფეროშიც არ უნდა მონაწილეობდეს დღეს ადამიანი, მას არ ყოფნის მხოლოდ იმ სპეციალობაში მიღებული ცოდნა, რომელიც ფაკულტეტიც თქვათ დაამთავრა. ან რომელ სფეროშიც მოღვაწეობს, მას მუდმივად სჭირდება მომიჯნავე სფეროებში გაეცნოს სიახლეებს და ფლობდეს კონკრეტულ საბაზისო ინფორმაციას მაინც. როგორ განვახორციელოთ ეს? უამრავი საშუალება და გზა, ეს არის ტრადიციული მეთოდებისა და სტრატეგიების სინთეზი სწავლების თანამედროვე მეთოდებთან, ყველაზე უფრო ქმედითად, ყველაზე უფრო შედეგიანად. მე მიმაჩნია დღეს ესეთი ტრანსფორმაციული სწავლება, რომელიც მთლიანად ბავშვის გამოცდილებაზეა დაფუძნებული და ახალი არ არის, რომ ბავშვისთვის რაც ნაცნობია, ხალისით აკეთებს და თვითრეფლექსიასაც ძალიან კარგად ახერხებს, რა გამოსდის კარგად და სად ჭირდება ჩვენი პედაგოგების მიხმარება, რომ სადაც ცოტა ვერ გრძნობს თავს მყარად, იქ მივეხმაროთ და გავაძლიეროთ. და ეს არის, რა თქმა უნდა, ციფრული სწავლება, იმიტომ რომ ტექნოლოგიები არის დამხმარე რესურსი ნებისმიერ სასწავლო პროცესში, ერთნაირად ხელმისაწვდომი ყველგან მცხოვრები ბავშვისთვის და თუ ჩვენ ვასწავლით, როგორ მოიპოვოს ინფორმაცია, როგორ ენდოს საინფორმაციო სხვადასხვა საშუალებებს, ეს მათთვის იქნება, რა თქმა უნდა, დროის დაზოგვა, რომ მათთვის საჭირო ინფორმაცია მოიძიონ ძალიან ოპტიმალურ დროში. ეს არ არის მხოლოდ ხელოვნური ინტელექტი, ეს არის ვირტუალური რეალობა, ეს არის სხვადასხვა სასწავლო პროგრამები, რომლებსაც ჩვენ კლასების მიხედვით და თემების მიხედვით ვურჩევთ ბავშვებს, რას მიაქციონ ყურადღება. და რატომ არის დღეს აქტუალური გეოგრაფიული ცოდნის ტრანსფერი ცხოვრებაში? იმიტომ რომ აღარ დარჩა ადამიანის საქმიანობის და ცხოვრების სფერო, სადაც გეოგრაფია არ არის უმნიშვნელოვანესი, არა მარტო მნიშვნელოვანი, არამედ უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ ის ავითარებს სივრცით აზროვნებას, ბუნებრივ გარემოში, სოციოლოგიურ გარემოში, ეკონომიკის სხვადასხვა სფეროებში მიმდინარე კანონზომიერებებს აცნობს და ნებისმიერი პრობლემის გადაჭრაში ეხმარება ნებისმიერ ადამიანს, რომლებმაც აი ეს კანონზომიერებები იციან. როგორ ვახერხებთ ახლა და აი რომელ სფეროებში გჭირდება ყველაზე აქტუალურად გეოგრაფიული ცოდნის ტრანსფერი ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში, რომელი სპეციალობისაც არ უნდა ვიყოთ. ეს არის ორიენტირება და ნავიგაცია. ჩვენ ყოველდღიურად გამოვდივართ დილით სახლიდან და ჩვენ გჭირდება ელემენტარულად ორიენტირება, მოკლედ როგორ გზით, როგორ მივიდეთ უკეთესი ტრანსპორტით სამსახურამდე, თუნდაც სახლიდან გამოსვლისას ამინდის პროგნოზი მოვისმინოთ, ხოლგა დაგჭირდება თუ მზიანია მინდია და მზის სათვალე და რა თქმა უნდა, აღარაფერს ვამბობ მოგზაურობაზე, იმიტომ რომ იმ ადგილის გეოგრაფიული მახასიათებლების გაცნობა, სადაც ვაპირებთ წასვლას, რომ რაღაც ფორს-მაჟორულ სიტუაციებში არ მოვხდეთ, ეს არის აუცილებელი. როგორ ხორციელდება ეს პრაქტიკულად? ის შეიძლება დაიწყოს საკლასო სივრცეში და მოცემული აქვს რამდენიმე გაკვეთილი, სადაც მე მეშვიდე კლასელებს თავაზობ ხოლმე დევიდ ლივინგსტონის მოგზაურობის მარშრუტის გავლას ერთად, იმიტომ რომ ეს ბავშვს უყალიბებს სივრცით აზროვნებასაც და რა თქმა უნდა იმ კომპეტენციასაც, რომელიც მე მინდა რომ ორიენტირების თვალსაზრისით მან შეიძინოს და შემდეგ უკვე გავდივარ ღია სივრცეში, აქ გაკვეთილის ერთ-ერთი ფრაგმენტია კომპასიდან GPS-ამდე როგორ მივიდა კაცობრიობა და როგორ შეიმცირა და დრო და როგორ გაიმარტივა და დაიზუსტა ადგილმდებარეობა, ისევე როგორც მაგალითად ადამიანს, რომელიც სხვა ქალაქში ხდება, ან მაგალითად ქალაქები ფართოვდება და რაღაცა მომსახურების სფეროს სივრცეები გჭირდება, რომ ვიცოდეთ სად არის, გავატაროთ ჩვენი ქალაქის კონკრეტულ ქუჩებში, სადაც ნახავენ რა ახალი ობიექტებია და დაიმახსოვრებენ თუნდაც მათი სახლიდან რამდენად შორს არის. აღარაფერს ვამბობ, რომ ეს სჭირდება ტურისტს, იმიტომ რომ ის დადის ტურისტული რუკით და ყველაზე მოხერხებული ეს არის მათთვის. შემდეგი სფერო, ეს არის დაგეგმარება და მოგზაურობა.
დაგეგმარება ნებისმიერი ჩვენი აქტივობის და ნებისმიერი საქმიანობის და აქ აუცილებლად გვჭირდება რეგიონის გეოგრაფიული თავისებურებების გათვალისწინება. გნებავთ მივდივართ დასასვენებლად, გნებავთ მივემგზავრებით სტუმრად და გვინდა ავირჩიოთ რა სამოსი უნდა ჩავიცვათ, ან გვაინტერესებს რაღაც კუთხის ღირსშესანიშნაობები და აუცილებლად უნდა დავგეგმოთ, რას მოვასწრებთ კონკრეტულ დროში და როგორ ვახერხებთ ამას გაკვეთილზე. ჩვენ გვაქვს უკვე 16 წელია ჰორიზონტი მოგზაურთა კლუბი, ცალკე სივრცეც გვაქვს სკოლაში, სადაც ბავშვები პერიოდულად იკრიბებიან და გეგმავენ იმ აქტივობებს, რომლებიც კლუბის ფარგლებში ხორციელდება. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო გორის კულტურის განყოფილებას და ტურიზმის განყოფილებას, იმიტომ რომ უცხოელებისათვის მათ გორის მერიამ დაბეჭდა ტურისტული რუკები და მათ კლუბს გვაჩუქეს, სკოლას გვაჩუქეს მთელი კომპლექტი აი ამ რუკების და ყველა ბავშვისთვის ხელმისაწვდომია აირჩიონ, დაგეგმონ, მანძილი მასშტაბით გაზომონ, სად მოვასწრებთ, სად წავალთ, ერთ დღეში რას გავაკეთებთ, ან ორდღიანისად ჭირდება და აი აქ ბოლო ფოტოზე ჩვენ მემორანდუმი გვაქვს გაფორმებული ტურიზმის განყოფილებასთან და ექსტრემალური ტურიზმის ცენტრთან გორში და აი აქ არის ერთ-ერთი ასეთი აქტივობა, როდესაც გორის მერიამ მიიწვია მოგზაურობით დაინტერესებული ბავშვები და კლუბის წევრები და ჩვენი კლუბის მონაწილეობდა იქ და ასწავლეს კარვის გაშლა, პირველი სამედიცინო დახმარება როგორ ხდება მთაში, თქვათ მოგზაურობის დროს ინვენტარი რა გვჭირდება, რა სპეციალური ხელსაწყოები და რა უნდა გაითვალისწინონ და საკმაოდ სერიოზული მასტერკლასი ჩაუტარდათ. ასევე შეგვიძლია გავიყვანოთ უახლოეს ჩვენ სივრცეში, ქალაქში ვცხოვრობთ თუ სოფელში ვცხოვრობთ და ბავშვებს დავაგეგმინოთ მარშრუტი. აი აქ სხვადასხვა ლოკაცია არის ამ სამ ფოტოზე ნაჩვენები, სადაც ბავშვებთან ერთად დაიგეგმა მათთვის საინტერესო მარშრუტი და ძალიან ხალისიანი გამოდგა ჩვენი ეს თავგადასავალი, რომელიც თავგადასავალთან ერთად იყო მათთვის სერიოზული ცოდნის შეძენის საშუალება და რა თქმა უნდა უნარების განვითარების. სად გვჭირდება კიდევ გეოგრაფია, რა თქმა უნდა ეკოლოგიური ცნობიერების ასე ვთქვათ ჩამოყალიბებისათვის, იმიტომ რომ ჩვენ გარშემო ვხედავთ ეკოსისტემების დეგრადაციას, რომელიც არა მარტო კლიმატის გლობალური ცვლილების მიზეზია, არამედ ხშირად ადამიანის საქმიანობის. არის რეგიონები მსოფლიოში, რომლებიც განიცდიან რესურსების დეფიციტს და ყველა ქვეყანას აქვს რაღაცა რესურსების დეფიციტი, აი ეს გეოგრაფიული ცოდნის ტრანსფერი ეხმარება გაიაზრონ მიზეზები და რაც მთავარია, შეაფასონ ადამიანის ბუნებაზე ზემოქმედების მასშტაბები და დაგეგმონ, როგორ შეიძლება მისი შერბილება. როგორ გავაკეთოთ ეს სასკოლო გაკვეთილზე? ჩვენ შეგვიძლია სასკოლო კონფერენცია მივუძღვნათ ერთ კონკრეტულ პრობლემურ საკითხს და აი აქ პირველ სურათზე არის სწორედ წყალი და ენერგია, სადაც ძალიან საინტერესო მიგნებები წარმოაჩინეს ბავშვებმა. ეს არის დაცული ტერიტორიები, სადაც ისინი ეცნობიან იმ კონკრეტულ ენდემურ სახეობებს და რელიქტებს, რომლითაც ასე მდიდარია საქართველო და ეს პატარა ქვეყანა ევროპაში ბიომრავალფეროვნებით მეხუთე ადგილზე ვართ, ნამდვილად საამაყოა. შემდეგ ბავშვებმა დაამზადეს ფლაიერები, იცით როგორი ცივი ზამთარი ჰქონდა და ძალიან ხანგრძლივი და უამრავი მიუსაფარი ცხოველი იყო ქუჩაში, რომლებიც აი ამ დიდ თოვლში ვერ პოულობდნენ საკვებს და დაამზადეს ფლაიერები და მერე მოსახლეობაში ასე გაავრცელეს, რომ მაგალითად ის საკვების მონარჩენი შეიძლება ჩვენთვის მონარჩენია, მაგრამ კონკრეტული გარეთ დარჩენილი ცხოველისათვის ეს არის სიცოცხლისათვის მნიშვნელოვანი და ესე შესავალში დაუწერეს, რომელი ცხოველი საკვების გარეშე რამდენ ხანს ცოცხლობს, რომ ადამიანი ცოტა ყურადღებით იყოს და თუ ყავს ცხოველი სახლში, იზრუნოს ისე, რომ გარეთ არ აღმოჩნდეს მიუსაფარ ცხოველებს შორის. ჩვენ უამრავ ინფორმაციის მორევში ვცხოვრობთ და ინფორმაციის საუკუნეში უამრავი საინფორმაციო საშუალებებია და ხშირად ახალგაზრდები იბნევიან, სად არის სწორი ინფორმაცია და სად არის მაგალითად
ბოლომდე გაუფილტრავი და დაუზუსტებელი ინფორმაცია, ამიტომ ახალი ამბებისა და მსოფლიო პოლიტიკის ანალიზში გეოგრაფიის ცოდნა უმნიშვნელოვანესია, იმიტომ რომ საერთაშორისო კონფლიქტები, ეკონომიკური კრიზისები, საერთაშორისო მიგრაციის თავისებურებები, დემოგრაფიული ცვლილებები, რაც ხდება დღეს მსოფლიოში, პანდემიები, რომლებიც ჩვენი თაობა მომსწრეა ხო და მანამდე ისტორიულად იყო, ეს ყველაფერი არის გეოგრაფიულ ფაქტორებთან დაკავშირებული. და როგორ განვახორციელოთ აი ეს ჩვენი სურვილი, რომ ბავშვებმა ეს უნარები განივითარონ. ჩვენ დაუკავშირდით გორში ფუნქციონირებს რამდენიმე საერთაშორისო საგანმანათლებლო ორგანიზაცია. ერთ-ერთი ასეთი არის DMM კავშირი, რომელსაც შვედეთი აფინანსებს და მათ ჩვენი ბავშვებისათვის მოიწვიეს სპეციალისტები, რომლებიც ექსპერტები არიან რეგიონალურ კონფლიქტებში და ისინი აცნობდნენ, სად არის გადაკვეთის წერტილები, განსხვავებები კი არა, არამედ შეხების წერტილები, რომ აქედან დაიწყოს კონფლიქტის მოგვარება და 32 ბავშვი მონაწილეობდა და ისეთ წავიდა 3 საათიანი შეხვედრა, რომ ბავშვებს ვერც გაიგეს იმდენად საინტერესო იყო მათთვის. ახლა გასაკვირი არ არის, იცით, რომ შიდა ქართლი კონფლიქტის ზონაა და ჩვენ სკოლაშიც უამრავი მოსწავლეა, რომელთა მშობლები, უფროსი თაობა, დევნილები არიან სხვადასხვა წლებში, ზოგი 91-ში, ზოგი 2008-ში. ასევე შეგვიძლია აი ამ ორ სურათზე არის ნაჩვენები დისკუსია მოვაწყოთ, ეს ყველაზე მეტად აინტერესებთ ხოლმე ბავშვებს კონკრეტულ პრობლემაზე, რასაც ისინი თავის გარშემო ხედავენ, ან განიცდიან, ან მათი ყურადღების სფეროშია. და შემდეგ გამოთქვან თავიანთი მოსაზრებები, თვითონ რომ იყვნენ გაეროს ექსპერტები, თვითონ რომ იყვნენ ასე ვთქვათ შუამავლები რაღაცა პრობლემის მოგვარების დროს, რა ნაბიჯებს გადადგავდნენ და უნდა ნახოთ როგორი საინტერესო წინადადებები აქვთ და მე ხშირად ვამბობ, რომ სახალხო დიპლომატია არის ყველაზე ქმედითი, რომელიც ნებისმიერი კონფლიქტის მოგვარების დროს ასე ვთქვათ, კარგად მუშაობს. შემდეგი ეს არის პროფესიული საქმიანობა. აღარ დარჩა პროფესია ექიმიდან დაწყებული და არქიტექტორით დამთავრებული, სადაც არ არის მნიშვნელოვანი გეოგრაფიული ცოდნა, მით უმეტეს ჩვენი ქვეყნისთვის, რომელიც აი ამ კრიზისულ მსოფლიოში ჩამოყალიბდა უკვე როგორც შუადერეფანი ევრაზიული ტვირთების, ეს არის რესურსების და ენერგომატარებლების სერიოზული გამტარი და ჩვენი პორტები უკვე სერიოზული ხაბია, აეროპორტებზე აღარაფერს აღარ ვამბობ. ბავშვებმა უნდა გაიაზრონ მნიშვნელობა აი ამ ბონუსის, რაც რეალობამ საქართველოს მისცა და როგორ დაგეგმონ თავიანთ პროფესიაში აი ეს გეოგრაფიული ცოდნის ჩართულობა, რა ნაწილში გაიღრმაონ ის და აი აქ ჩვენ გვაქვს რამდენიმე აქტივობა, ვთქვათ, პირველი ეს ჩვენ ქალაქშია გადაღებული, რატომ ჩამოყალიბდა გორი მაინც და მაინც გორის ციხესთან ერთი პატარა ციხე, რომელიც მტკვარზე მიმავალ სავაჭრო გზებს აკონტროლებდა და დღეს არის საკმაოდ სერიოზული ქალაქი, არა მარტო ადმინისტრაციული ცენტრი, არამედ მეხუთე ქალაქია სამრეწველო თვალსაზრისით. ცნობილი ფაქტია, რომ საქართველოს ყველა კუთხე ძალიან წარმოჩინებული არის ხელოსნობით და სხვადასხვა დარგებით, რომელსაც ათასეული წლებია კაცობრიობა იქ მაცხოვრებელი ადამიანები მიყვებიან და აი მე შევახვედრე ჩვენი მოსწავლეები, ეს არის ახალგორიდან დევნილი, ძალიან კარგი ხელოვანი ადამიანი, ზაზა გათენაშვილი, რომელიც ხეზე მუშაობს და უნიკალურ ორნამენტებს აკეთებს ხისგან, ძალიან ბევრი უცხოელი დამკვეთი ყავს. აღარაფერს აღარ ვლაპარაკობ რეგიონის სპეციფიკაზე დარგების, ეს არის რძის ქარხანა ნიბიერაში გადაღებული, ხოლო ეს არის ქიმიურ ლაბორატორიაში ერთ-ერთი კოლეჯის, სადაც ბავშვები ეცნობიან, რატომ არის ჩვენი რეგიონი სოფლის მეურნეობით გამორჩეული და რატომ არის მაღალი ხარისხის რძე მნიშვნელოვანი და რატომ აძლევენ ქარხნები უპირატესობას სწორედ ამ ბიოპროდუქტებს. და რა თქმა უნდა,
გორი ყოველთვის ხილისა და ბოსტნეულის მხარე იყო და ცნობილი ფაქტია და აი აქ ქარელის მუნიციპალიტეტში ერთ-ერთ ფერმერს შევახვედრეთ, რომელსაც ძალიან დიდი მეურნეობა აქვს და ისეთი საინტერესო ფაქტები მოუყვა, რატომ აქვს სხვადასხვა ნაკვეთზე, სხვადასხვა კულტურები და ნიადაგის აგებულება, გეოლოგიური აგებულება, იმ ქანების როგორ მოქმედებს თუნდაც გემოვნებაზე, ხარისხზე და შენახვის ვადებზე და ნუ რა თქმა უნდა არის პროფესიები, რომელსაც ვერასოდეს ვერ დაემუქრება, ასე ვთქვათ, ხელოვნური ინტელექტი ვერ ჩაანაცვლებს. ეს არის მომსახურების სფეროს პროფესიები, ტრანსპორტის პროფესიები და ეს არის ერთ-ერთ კოლეჯში, განთიადში, სადაც იკერება ქართული ეროვნული სამოსი და საკმაოდ დიდი შეკვეთები აქვს სხვადასხვა ანსამბლებისგან, გარდა იმისა, რომ აღორძინება არის ქართული ტრადიციული ხელოვნების, ეს არის ბავშვებისთვის კიდე ახალი პროფესიის შეძენის საშუალება. აი ასე მინდოდა წარმომეჩინა გეოგრაფიული ცოდნის მნიშვნელობა დღევანდელ ცხოვრებაში და ბავშვებს როგორ გავააზრებინოთ ეს ყველაფერი. მადლობა თქვენი დროისთვის და ყურადღებისთვის. მადლობთ. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო ნანა, როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო შთამბეჭდავი პრეზენტაციისთვის. ქალბატონო ანანოს ვთხოვ, რომ ინგლისური შეჯამება რომ გაგვიკეთოს და შემდეგ უკვე ჩვენს უცხოელ კოლეგებთან გადავალთ პრეზენტაციით. The topic of the presentation was transfer of subject knowledge of geography to life. The natural and social processes taking place on our planet have affected all spheres of human life and activity in the global world and have inevitably led to the necessity of adaptation of ethnic groups, states, and each person to this reality for stable development. It's important to all students at all levels of education learning strategies to plan and implement practical activities in such a way that they will be able to deeply understand and analyze the regularities of processes taking place in the geographical sphere and society and be able to adapt to them. The knowledge and skills acquired in geography lessons will help students in the future to objectively assess the situation and make the right decisions which will contribute to their personal and professional growth and to their formation as active citizens. ძალიან დიდი Now, მადლობა, ძალიან დიდი მადლობა და ახლა მე მგონი დრო არის რომ ჩვენი უცხოელი კოლეგა თურქეთიდან ქალბატონი გულსუნი რომ წარვადგინოთ. ქალბატონი გულსუნი ცნობილი არის ჩვენი მაყურებლებისთვის, ჩვენი პროექტიდან, რომ მისი არა მარტო მისი პრეზენტაციებით, არამედ მისი მოსწავლეებიც აქტიურად არიან ჩართული Teacher Community Georgia-ს მიერ ორგანიზებულ კონფერენციებში. მოგესალმებით ქალბატონო გულსუნ და ანანო გთხოვთ რომ წარადგინოთ ქალბატონი გულსუნ. now I want to invite Mrs. Gülsüm from Turkey, and we know her from our previous conferences. Good luck, and you can share your screen. Thank you. Good evening, everyone. I am very happy to have received an invitation from such a wonderful team and for such a wonderful topic and to be among valuable educators from around the world. I would like to thank the teachers community of Georgia for giving us this opportunity. I will talk about the elevating education of my country and my own vision for about this night's topic. Understanding where we stand is the first step toward meaningful improvement. What are our strengths? Dedicated, experienced teaching staff, strong community identity and school culture, active student participation in local events, growing infrastructure and faculties. Challenges to address, we can talk about these topics, varying student achievement levels across subjects, limited integration of digital learning tools, need for expanding
extracurricular programs, strengthening parent and community engagement. The other page, please. The third, yes. Quality means more than test scores, as you know. It is about nurturing every student's potential. A rigorous, inclusive curricular that challenge and support every learner. Cultivating curiosity, creativity, and problem solving for the modern world. A safe, nurturing environment where students feel valued and confident, preparing students to contribute meaningfully to society and democracy. Here are the pillars of progress. We can't separate them from the others. As you see from here, curriculum innovation, digital transformation, teacher empowerment, community engagement. In here you see 4 interconnected strategies form the foundation of our school's improvement plan. And then each pillar reinforces the others. Together, they create a holistic framework for sustainable school improvement. They are connected with together and you can't separate them from the others. The next one, please. Great schools are built by great teachers. Our educators are our most valuable asset. Regular workshops, peer observation, and access to national and international training programs are going professional development. You have to be a mentor and you have to collaborate with the other countries, with the other schools, with all of the educators. Structured mentorship, pairing experienced and early career teachers to share best practices. And then supporting the teacher moral through recognition programs, manageable workloads, and wellness initiatives. You have to. The other, please. And I believe that education is a real shared responsibility. Strong partnerships imply our impact on every student. You have to behave it together. Parents, as you know, your government and government rules, local businesses and universities, research collaboration, teacher training. You have to behave it together. If you don't force one of them, if you say, no, you can go out, it will be a big problem and you have to behave it together, especially in my city with the parents. If you don't take the power of the parents, you will always be alone. You can use all your forcing all your government rules, all of the information you know, but you have to be alone. You have to take the parents' power on your behind. And by connecting with families, local organizations, and institutions, we create a supportive ecosystem around every student. Monthly parent-teacher forums, community volunteer programs, local business mentorship initiatives, university partnership agreements. These are our topics for building bridges. Yes. The other page, please. And then finally, we see that the path forward, measuring
progress and staying committed ensures our vision becomes reality. And 4 strategic pillars, as I called in the other slide, parents, government, local businesses, and universities. These are our strategic pillars, guiding our improvement plan. And then every month, 12 monthly check-ins, reviewing progress with staff, and 100% community involvement, our shared commitment. Our collective commitment is this: every student deserves an education that inspires, challenges, and prepares them for a bright future. Together, we will make Gülsüm Yılmaz Tosunar Secondary Schools a beacon of quality education in Turkey. Thank you to all our partners of this night, and I will want to finish my presentation with my last sentence. Thank you to all of you for sharing your ideas. ძალიან დიდი მადლობა, ანანო, გთხოვთ რომ ქართული მოკლე ვერსია შემოგთავაზოთ. Thank you, dear Kakaberi. Thank you. Thank you. Thank you very much. So, ინგლისის საშუალო სკოლის ხედვა ფოკუსირებული არის განათლების ხარისხის გაუმჯობესებაზე ყოვლის მომცველი და მდგრადი მიდგომის გზით. იგი ხაზს უსვამს სკოლის ძლიერ მხარეებს, მათ შორის საკმაოდ თავდადებულ მასწავლებლებს, ძლიერი სკოლის კულტურას, მასწავლებლთა აქტიურ მონაწილეობასა და ინფრასტრუქტურის განვითარებას. ამავდროულად გამოავლენს ისეთ გამოწვევებს, როგორიცაა არათანაბარი აკადემიური მოსწრება, ციფრული ტექნოლოგიების შეზღუდული გამოყენება, არასაკმარისი კლასგარეში აქტივობები და ოჯახის უფრო ძლიერი ჩართულობის საჭიროება. ხარისხიანი განათლების სხეულთა აკადემიურ წარმატებას სცილდება და მოიცავს მოსწავლეთა კეთილდღეობას, კრიტიკულ აზროვნებას, კრეატიულობას და სამოქალაქო პასუხისმგებლობას. სკოლის გაუმჯობესების გეგმა აგებულია 4 სტრატეგიულ საყრდენზე. ეს არის ციფრული ტრანსფორმაცია, სასწავლო გეგმის ინოვაცია, მასწავლებელთა გაძლიერება და საზოგადოების ჩართულობა. განსაკუთრებული აქცენტი კეთდება მასწავლებლების მხარდაჭერაზე, პროფესიული განვითარების, მენტორობის, თანამშრომლობისა და კეთილდღეობის ინიციატივების მეშვეობით. პრეზენტაცია ასევე ხაზს უსვამს მშობელთან, ადგილობრივ ორგანიზაციებთან, ბიზნესთან და უნივერსიტეტთან პარტნიორობის მნიშვნელობას. უწყვეტი შეფასების და კონტაქტების სკოლა მიზნად ისახავს ყველა მოსწავლეს მიაწოდოს შთამაგონებელი, ინკლუზიური და მომავალზე ორიენტირებული განათლება. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ქალბატონ გულსუს ძალიან საინტერესო პრეზენტაციისთვის. ეხლა კი უნდა გადავიდეთ ჩვენს მომდევნო მონაწილესთან. ეს გახლავთ ქალბატონი მაჰა ლებანოდან. Our next presenter is Ms. Maha. მიკროფონი რომ That's why I'm not using my video. Can you hear us? Can I share my screen? Yeah. Can you see my screen just making sure before I'm going to start? Yes, we can. You can Yes, start. and sorry again for not using my video due to bad connection here. So, good evening, distinguished guests, respected educators, global leader, and dear participant. It's a great honor actually to join you today at this important international conference organized by Teacher Community Georgia. I'm deeply grateful for this opportunity to speak about one of the most important topics shaping our future, quality education. Today, actually, we're not simply discussing schools or a classroom. We are discussing the futures of the humanity itself. I would like to start my presentation with something usually we're familiar with. All of us we used to say that education is the most powerful weapon which you can use to change the world.
And actually, today, this code is more relevant than ever, especially in countries like mine, where we are suffering from war and displacement. Or if we want to speak about another countries. Education is not only about academic achievement. Education, it's about empowering people. It's about sustainable development. It's about innovation. It's about reducing inequality, and also it's about creating opportunities. Quality education usually a system can transform the entire nation. This is why nowadays we stress on the idea that education should never seen as a luxury, but as a fundamental human right. And as I told you earlier, unfortunately, this luxury or this right is we have a problem with it recently in my country, where me and my students are displaced due to the recent war. So the students don't have the chance, don't have this right, and don't have this luxury. It became educational Lebanon as a luxury for a big number of students who are displaced due to war and due to the huge destructions of schools recently. Why equality education matters? When we speak about equality education, it is the foundation of every successful society. We can't speak about a successful society without speaking about education. Poverty increases. Without education, the poverty is going to increase, the opportunities actually disappear, and communities struggle to grow. But if we are going to have education, so innovations is going to flourish, economic is going to develop, and people are going to gain the power to improve their life. Education is also directly connected, if we're going to speak about the sustainable development goals. In fact, it's SDG 4, quality education, that support all other goals, because educated societies are stronger, healthier, and more sustainable. So it's very important. It's an essential pillar of any society. Education actually, if I speak about the word, is changing rapidly, especially nowadays with the advance of AI and the integrations of artificial intelligence in education. So education in a rapidly changing world, what to say? We are living actually in a time of massive global transformation. Artificial intelligence is changing industries. Technology is reshaping communication. Students today face mental health challenge, digital overload, and uncertainty about they are not certain about the future. This means traditional education alone is no longer enough. So what we need, memorization is no longer the main skill a student needs. What we actually needed here is critical thinking, is adapting it quickly. We need to prepare learners to think in a critical way, to adapt it quickly, to solve a problem, to navigate a constantly changing world. Whatever the situation they are going to counter, they need to be resilient. They need to think in a critical way. They need to find a solution for every problem. They need to communicate with their global partner or global citizen around the world. Our mission actually is not only to prepare students for the exam, we need to prepare them for life. And that's why it's very essential to teach skills for life, not just to teach lessons, grades, or to think about the grades and exams or something like this. When we speak about the futures of learning, what students need today, so we focus again that the future belong to students who can. No more belong to students who are able to have to solve the exam or have a high grade. We need the students who are able to think critically. We need the students who are able to have a high emotional intelligence. Now with AI, it can give the information. So we don't need the information. The students or the teacher no more need to be the source of knowledge itself, but we need to teach our students how to be able to use this information in a critical way, in a creative way. And that's why nowadays, when we speak about applying for any job or being in any career, they pay special attention to emotional intelligence and social intelligence, because we have the information
information, but we should know how to use this information. That's we consider very important if you want to survive recently. So we need emotional intelligence. We need digital literacy to be to have your digital reputation, to know how to use AI or any digital skills in a good way. And very important, we need leadership skills and ethical awareness. Education can help our students discover not only information, but also the purpose and the identity itself. Because true education actually develops both the mind and the character at the same time. What is our role? We speak about what is the students need. Now we are supposed to speak about teachers themselves. Our role here also, we have a shifting in our role. As I mentioned earlier, teachers are no more the source of knowledge. We need to give information, or students used to look to their teacher as a model, the only source of the information. If they want any information, they will ask their teacher. Nowadays, no, information is everywhere. You can write a book in just 1 minute using any AI tool. So teachers role are supposed to do a shift. Teachers, we consider them as nation builders. Teachers hold one of the most important responsibilities in society. Every leader, every doctor, every scientist and innovators was inspired one a day by a teacher. So teachers do far more than teach lessons. They motivate, they guide, they support, and they shape futures. Today's teachers are expected, we adapt our teachers to, our teachers to adapt to technology, to support emotional well-being, to personalize learning and inspire students, often under a great pressure. They are supposed to do all of that. They are the educators, they are the mentors, they are the motivators, they are the emotional supporters, they are the digital guiders, they are the change maker. All of that, they are the agents of a change. When we invest, this is why supporting teacher actually is essential. When we are going to invest in teacher, actually we invest in generation, not just in teachers themselves. Artificial intelligence actually in education is transforming education worldwide. Is it transforming everything? The way we used to teach before is not going to be accepted nowadays. Students we used to teach them before are not the same, the digital students we have it nowadays. So we need to do a change too. Artificial intelligence can help teacher. We need to use AI as a powerful tool. AI is not going to replace teacher, but we as a teacher, we need to know how to use AI in a good way. So AI can help us personalize learning, differentiated instruction. It can make it easy for every children to be able to have access to education, especially as I gave example about my country. Due to war and displacement, AI recently helped us a lot in order to prepare the material, to personalize learning, to give different instruction materials, especially for students who don't have internet, they don't have access to the internet, and they are supposed to apply for the official exam at the end of the month. So through AI, it helped us a lot. But at the same time, it saves our time. But at the same time, AI should never replace, as I mentioned earlier, it shouldn't replace the human connection in education. Technology can provide information, but teacher can provide inspiration, empathy, and wisdom. The future education should combine innovation with the humanity. Humanity is so important. Technology with ethic, we need to use technology, but we take into consideration some ethic and how to use it in a good way. And intelligence, we need to combine with compassion. Education, actually, we consider as a hub in time of a crisis. Coming from Lebanon, I have witnessed how education become a symbol of hope during difficult times. Many students continue learning despite we are suffering from economic hardships, we have instability, recently we have displacement, we have the economic crisis, and everything what can come to your mind. Only education was our weapon. This reminds us that education is much more than academic success, actually. For many children, education represents
safety, it represents dignity, it represents stability, and more and hope for a better future. A classroom actually can become a place where dreams survive despite war, despite a challenge, despite all the chaos we're living every day here in my country. What must we do actually together? We need as educators and the global leader, to share as educator and the global leader, we share a collective responsibility. We must create educational systems that promote inclusion, protect equal opportunities, integrate ethical AI, support mental health, and encourage creativity and innovation. No child, wherever he's going to be, in which country, no child should be left behind because of poverty. No child should be left behind because of conflict, because of disability, because of war, because of geography. Education must become a bridge that unites humanity, not something that divides us. Global collaboration in education is no longer optional. Actually, we are supposed to consider it a necessity. When we educate, I just want to finish with this. When we educate one child, we change generations, actually. I would like to conclude with this powerful thought. Education actually creates ripple effects far beyond the classroom. One educated child can transform a family, a community, a nation, and even the world itself. Thank you once again for this honor. Thank you to teacher community, Georgia, the organizer, and every educator participating today. And thank you for continuing to believe in the power of education to inspire, heal, and transform humanity. Good evening, everyone. Thank you. Thank you so much for this very interesting presentation. I will translate it now. ხარისხიანი განათლება კაცობრიობის განვითარების, სოციალური პროგრესისა და მდგრადი მომავლის საფუძველია. როგორც ნასულგანელი აღნიშნავდა, განათლება ყველაზე ძლიერი იარაღია სამყაროს შესაძლებლად. მდგრად განვითარების მეოთხე მიზანი კი ხაზს უსვამს, რომ განათლების გარეშე იზრდება სიღარიბე, მცირდება შესაძლებლობები და სუსტდება საზოგადოებები. თანამედროვე სწრაფაცვალებად სამყაროში მხოლოდ ტრადიციული ცოდნა აღარ არის საკმისი. მოსწავლეებს სჭირდებათ კრიტიკული აზროვნება, კრეატიულობა, პრობლემების გადაჭრის უნარი, ციფრული წიგნიერება, კომუნიკაცია და ემოციური ინტელექტი, რათა წარმატებით უპასუხონ ხელოვნური ინტელექტის, ციფრული ტრანსფორმაციისა და სხვა გლობალური გამოწვევების მოთხოვნებს. განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება მწერლის როლს, რადგან ის არ მხოლოდ ცოდნის გამცემი, არამედ მენტორი, მოტივატორი, ემოციური მხარდამჭერი და ცვლილებების შემქმნელია. ხელოვნური ინტელექტი უნდა გონიოს სწავლის საძლიერებლად, პერსონალიზებული და ინკლუზიური განათლების უზრუნველსაყოფად და ხარისხიანი განათლება ბავშვებს აძლევს იმის იმედს და შესაძლებლობებს და უკეთესი მომავლის შექმნის ძალას, ხოლო თითოეული განათლებული ბავშვი კი მთელი თაობის გადაქმნის წინაპირობა. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ქალბატონ მაჰას. ამით ჩვენი უცხოელი კოლეგები, ჩვენი უცხოელი სპიკერების გამოსვლის პირველი ნაწილი დასრულდა. წინ დაგვრჩა და გველოდება 6 არაჩვეულებრივი ქართველი სპიკერი და მე მინდა კიდევ ერთი მონაწილე წარმოგიდგინოთ საქართველოდან, ქალბატონი ირინე ხარაბაძე, რომელიც ძალიან საინტერესო პრეზენტაციას წარმოადგენს არაფორმალური განათლების შესახებ, კლუბური მუშაობის შესახებ. როგორც უკვე თქვენთვის ცნობილია, ძვირფასო მსმენელებო, ჩვენი კონფერენციის მონაწილეებმა იცით, რომ ჩვენ დღეს საუბრობთ არაფორმალური განათლების შესახებ, კლუბური მუშაობის შესახებ. ძალიან საინტერესო კომენტარები იწერება პირდაპირ ეთერში, რომელსაც აუცილებლად გავაჟღერებთ ჩვენ კონფერენციის მიწურულს და რა თქმა უნდა, სამი ყველაზე აქტიური მსმენელი დაჯილდოვდება განსაკუთრებული სერტიფიკატით, თუმცა აქვე უნდა შეგახსენოთ, რადგანაც შეტყობინებები შემოვიდა პირდაპირ ეთერში, რა თქმა უნდა, ყველა ჩვენი ერთგული მონაწილე, რომელიც ამ საერთაშორისო კონფერენციის მსვლელობის დროს ჩვენს გვერდით იქნება და ბოლოს უკვე შეავსებს სპეციალურ ველს, რა თქმა უნდა, ყველა ისინი მითითებულ ელექტრონულ პოსტაზე მიიღებენ თავიანთ სერტიფიკატებს. ეხლა კი მინდა, როგორც უკვე გითხარით, კიდევ ერთხელ აღნიშნო, რომ წარმოგიდგენთ ჩვენ სპიკერს საქართველოდან ქალბატონ ირინე ხარაბაძეს.
მოგესალმებით, ძვირფასო კოლეგებო, მეგობრებო, მოგესალმებით. მივესალმებით ჩვენს მაყურებელს, უპირველეს ყოვლისა, მინდა მადლიერება და პატივისცემა გამოვხატო კონფერენციის ორგანიზატორების მიმართ, რათა მომცეს შესაძლებლობა წავსდგეთ თქვენს წინაშე და ერთმანეთს გამოცდილება გაუზიაროთ. მე გახლავთ წყალტუბოს მუნიციპალიტეტის სოფელ ქვიტირის საჯარო სკოლის სამოქალაქო განათლების მასწავლებელი და წარმოგიდგენს მოხსენებას თემაზე ჩემი მომავალი ჩემს ხელშია და წარსული აწმოში. ჩვენი მემკვიდრეობა. განათლება არის პიროვნული და საზოგადოებრივი განვითარების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საფუძველი. იგი ადამიანს აძლევს ცოდნას, უნარებსა და თავდაჯერებულობას, რაც აუცილებელია საზოგადოებრივ ცხოვრებაში სრულფასოვანი მონაწილეობისათვის. განათლება უბრალოდ ცოდნის მიღებაზე მეტია. ის ინდივიდუალური და საზოგადოებრივი ცვლილებების მთავარი საყრდენია. განათლება ადამიანის განვითარების ცენტრშია და უზრუნველყოფს მეტ გაძლიერებას ცხოვრებაში, თქვენი პოზიციის შეცვლის შესაძლებლობას და წინსვლას. განათლება ყველა ცივილიზაციის ცვლილებისა და ზრდის სტიმული იყო და საშუალებას აძლევს ინდივიდებს გაიუმჯობესოს თავიანთი პოზიცია ცხოვრებაში, კოგნიტური მიღწევების გზით, რაც ხელს უწყობს სამყაროს შეცვლას ინდივიდუალურ დონეზე. განათლება არის ძლიერი და შემოქმედებითი ძალა, რომელიც ქმნის შესაძლებლობების არხებს, განსაზღვრავს ცხოვრების ხარისხსა და ქმნის საფუძველს სამოქალაქო აზროვნების მქონე მოქალაქეებისათვის, რომელსაც შეუძლიათ ჩაერთონ საზოგადოების მნიშვნელოვან საკითხებში. განათლების მნიშვნელობა მხოლოდ აკადემიურ სწავლასა და სწავლებასთან დაკავშირებით არ არის. ის კაცობრიობისათვის ტრანსფორმაციული საშუალებაა, რათა მან კრიტიკული აზროვნების, შედეგობრივი სწავლის, კრეატიულობისა და ინოვაციისა და სოციალური პასუხისმგებლობის გზით კოგნიტური შესაძლებლობები განავითაროს. განათლება კარს უღებს ცხოვრებისეული უნარებისაკენ, ეკონომიკისაკენ, სიმდიდრის შექმნის გზით და ქმნის სოციალური სამართლიანობისა და თანასწორი და მდგრადი საზოგადოების საფუძველს. დღეს განსაკუთრებით დაკავშირებულ სამყაროში განათლება ცოდნის, ზრდის, მსოფლიოს გამოწვევებთან გამკლავების, მშვიდობის, კეთილდღეობისა და განვითარების გასაღებს წარმოადგენს. არაფორმალური განათლება დღეს აღარ არის უბრალოდ დამატებითი აქტივობა. ის გახდა თანამედროვე განათლების სისტემის ერთ-ერთი მთავარი საყრდენი. თუ ფორმალური განათლება, სკოლა, უნივერსიტეტი გვაძლევს ფუნდამენტალურ აკადემიურ ცოდნას, არაფორმალური სივრცე არის ადგილი, სადაც ეს ცოდნა რეალურ უნარებად და კომპეტენციებად გარდაიქმნება. კლუბური მუშაობის როლი არაფორმალურ განათლებაში. კლუბური მუშაობა სკოლაში არაფორმალური განათლების ყველაზე ეფექტური, ცოცხალი და მდგრადი ფორმაა. ის მოსწავლეებს აძლევს უნიკალურ სივრცეს, სადაც თეორიული მასალის ზღვარს ცდებიან და რეალურ გამოცდილებას აგროვებენ. იმისათვის, რომ კლუბურმა მუშაობამ რეალური შედეგი გამოიღოს და მონაწილეებისათვის მიმზიდველი იყოს, რამოდენიმე მთავარ კომპონენტს უნდა ეფუძნებოდეს. მოსწავლეზე ორიენტირებული გარემო, აქ მთავარი აქტორი მოსწავლეა, ხოლო მასწავლებელი, მენტორი და ფასილიტატორი. არჩევანის თავისუფლება, მოსწავლეები თავად ირჩევენ კლუბს. სწავლა კეთებით, კლუბური მუშაობა დაცვლილია მშრალი ლექციებისაგან. შეხვედრები უნდა აიგოს ინტერაქტიული მეთოდებზე, სიმულაციები და როლური თამაშები. პროექტებზე დაფუძნებული სწავლა, კლუბი მუშაობს კონკრეტულ პროდუქტზე. ეს შეიძლება იყოს პრეზენტაცია, კვლევა, სასკოლო გაზეთი, გამოფენა ან ვიდეორგოლი, საველე გასვლები და შეხვედრები, თეორიის კავშირი რეალობასთან, ვიზიტები მუზეუმში, სახელმწიფო თუ ფინანსურ ინსტიტუტებში, შეხვედრები მოწვეულ ექსპერტებთან. შეჩერდი, დაფიქრდი, იმოქმედე. არასოწლოვანთა ქორწინება, ანუ ნაადრევი ქორწინება ერთ-ერთი ყველაზე მწვავე და კომპლექსური სოციალური გამოწვევაა, რომელიც პირდაპირ კავშირშია ბავშვის ფუნდამენტალური უფლებების დარღვევასთან, ჯანმრთელობის რისკებსა და განათლების წყვეტასთან. პროექტის მნიშვნელობა, სკოლისა და მასწავლებლის როლი. სკოლა არის პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი რგოლი, სადაც ნაადრევი ქორწინების პრევენცია უნდა მოხდეს, იდენტიფიცირება და რეაგირება. მასწავლებელი ვალდებულია ყურადღება მიაქციოს მოსწავლის ქცევის ცვლილებას, გაცდენებს და ეჭვის გაჩინისთანავე ჩაერთოს სკოლის მანდატური,
ფსიქოლოგი ან მიმართოს სოციალურ სამსახურს, რეფორმების პროცედურა. ცნობიერების ამაღლება, სამოქალაქო განათლების გაკვეთილებზე, კლუბურ მუშაობაში თუ არაფორმალურ სივრცეში ანთების ღიად განხილვა ადამიანის უფლებების, გენდერული თანასწორობისა და ფინანსური ცხოვრებისეული დოკუმენტების კონტექსტში, გოგონების გაძლიერება, მომზადების ჩვენება, რომ მათ აქვთ არჩევანი, შეუძლია მიაღწიონ კარიერულ წარმატებას და სკოლა მათ ამ გზაზე მხარს უჭერს. ნაადრევ ქორწინებასთან ბრძოლა არ ნიშნავს მხოლოდ კანონის გამკაცრებას. ეს არის ბრძოლა მენტალიტეტების, სტერეოტიპებისა და იმ სოციალური პირობების წინააღმდეგ, რომლებიც მოზარდებს ამ არჩევნებისკენ უბიძგებენ. ჩემი მომავალი ჩემს ხელშია. ნაადრევი ქორწინების პრევენცია არაფორმალური განათლების გზით, სამიზნე ჯგუფი, სკოლის მე-7 კლასის მოსწავლეები, მშობლები და თემის წევრები, პროექტის სახანგრძლივობა 3 კვირა, პროექტის აქტუალობა, არასოწლოვათა ქორწინება კვლავ რჩება ერთ-ერთ უმწვავეს სოციალურ გამოწვევად, რომელიც იწვევს მოზარდთა განსაკუთრებით გოგონების განათლების წყვეტას, ჯანმრთელობის რისკებსა და ეკონომიურ დამოკიდებულებას. სკოლის როლი ამ პროცესში გადამწყვეტია, თუმცა მხოლოდ ფორმალური გაკვეთილები ხშირად საკმარისი არ არის სტერეოტიპებისა და მავნე პრაქტიკის დასაძლევად. პროექტი მიზნად ისახავთ ამ პრობლემის პრევენციას, ინტერაქტიული არაფორმალური საგანმანათლებლო სივრცის შექმნის გზით. ჩემი მომავალი ჩემს ხელში არის. პროექტის ფარგლებში სკოლაში ჩამოვაყალიბეთ მოსწავლეთა თემატური კლუბი, განხორციელდა და ინტერაქტიული ვორქშოპების სერია, სადაც გამოყენებული იქნება როლური თამაშები, რეალური кейსების ანალიზი და დებატები. მოეწყობა საინფორმაციო შეხვედრები მოწვეულ ექსპერტებთან, სკოლის ექიმთან, ფსიქოლოგთან და სოციალურ მუშაკთან. გარდა ამისა, მოსწავლეები თავად დაგეგმავენ და განახორციელებენ სათემო კამპანიას მშობლებისა და ადგილობრივი მოსახლეობის ცნობიერების ასამაღლებლად. პროექტის შედეგად გაიზარდა მოსწავლეთა ინფორმირებულების დონე ადრეული ქორწინების სამართლებრივ და სამედიცინო რისკებზე, მოზარდებს განუვითარდათ კრიტიკული აზროვნება, ლიდერული და გუნდური მუშაობის უნარები. სკოლაში შეიქმნა მდგრადი არაფორმალური სივრცე, კლუბი, რომელიც მომავალშიც გააგრძელებს მუშაობას ადამიანის უფლებების დაცვისა და მოზარდთა გაძლიერების მიმართულებით. ეს ჩვენი სურათები, რომელიც მოწვეული ექიმი, სკოლის ექიმი, რომელიც ბავშვებს ესაუბრა იმ რისკებზე, თუ რა ბიოლოგიური პრობლემები შეიძლება შეექმნეს ბავშვებს ნაადრევ ასაკში დაქორწინების შედეგად. კულტურული მემკვიდრეობის დაცვა და პოპულარიზაცია აქტუალური და მიზნობრივი თემაა პროექტისათვის, რადგან ის მოსწავლეებს ეხმარება საკუთარი იდენტობის აღმოჩენაში, ისტორიის გაცოცხლებასა და სამოქალაქო პასუხისმგებლობის გააზრებაში. წარსული აწყმოში ჩვენი მემკვიდრეობა სამიზნე ჯგუფი, მე-7 მე-11 კლასის მოსწავლეები და ადგილობრივი თემი. პროექტის ხანგრძლივობა 2 თვე. პროექტის ტიპი საგანმანათლებლო შემეცნებითი და კვლევითი. პროექტის მიზანი მოსწავლეებში ეროვნული და ლოკალური კულტურული მემკვიდრეობის მიმართ პასუხისმგებლობის გრძნობის გაღვივება, კვლევითი შემოქმედებითი და ტექნოლოგიური უნარების განვითარება, სწავლა კეთებით პრინციპზე დაყრდნობით. პროექტის აქტუალობა გლობალიზაციისა და ციფრული ეპოქის პირობებში ხშირად იკარგება კავშირი ადგილობრივ კულტურულ ფესვებთან. ახალგაზრდებმა ხშირად არ იციან თავიანთი რეგიონის ან სოფლის მატერიალური ძეგლები, არტეფაქტები და არამატერიალური ზეპირმიტყველება, ტრადიციები რიეწვა, მემკვიდრეობის ფასი. ამ ძეგლების მოვლა მხოლოდ სახელმწიფო საქმე არ არის, ეს საზოგადოებრივი ცნობიერების საკითხია, რომელიც სწორედ სკოლიდან იწყება. აღმოაჩინე შენი მხარე. პროექტის ეტაპები და აქტივობები, კულტურულ მემკვიდრეობაზე მუშაობა, ყველაზე ეფექტური მაშინ არის, როცა ის კვლევიდან პრაქტიკულ ქმედებაზე გადადის. პროცესში შემდეგნაირად შეიძლება დავყროთ: ცნობიერების ამაღლება და მომზადება, ჩავატარეთ ინტერაქტიული ლექცია, სემინარები თემაზე, რა არის კულტურული მემკვიდრეობა, მატერიალური და არამატერიალური, შემდეგ მოსწავლეები გუნდებად დავყავით და კვლევის ობიექტების ადგილობრივი ძეგლები, ქვიტერის მიმდებარე ეკლესიები შევარჩიეთ. ახალგაზრდა მკვლევარების საველე გასვლა, საგანმანათლებლო ექსკურსია, ექსპედიცია შერჩეულ ლოკაციებზე,
ფოტო-ვიდეო გადაღება, ძეგლის მდგომარეობის აღწერა, ინტერვიუების ჩაწერა, ლეგენდების ზეპირსიტყვიერების ისტორიების შეგროვება, ციფრული პროექტების შექმნა, მოგროვებული მასალის დამუშავება, მოსწავლებმა შექმნეს საინფორმაციო ბუკლეტები, ლოკალური ძეგლების ელექტრონული რუკა, მოკლე დოკუმენტური ვიდეო რგოლები და ბოლოს შეჯამება აღმოაჩინეს შენი მხარე, მოსწავლების მიერ შექმნილი ვიდეოებისა და ფოტოების პრეზენტაცია, საინფორმაციო მასალების გავრცელება თემში, ძეგლთა დაცვის მოწოდებით. შედეგები, ცოდნის გაღრმავება, მოსწავლეთა სიღრმისეულად შეისწავლეს მშობლიური სოფლის ისტორიასა და კულტურა, უნარების განვითარება, გაუმჯობესდება ინტერვიუს აღების, ფოტო-ვიდეო დოკუმენტების, გუნდური მუშაობისა და პრეზენტაციის უნარები, მდგრადი პროდუქტები, მოსწავლების მიერ შექმნილი საინფორმაციო ბაზა, ბუკლეტები, ვიდეოები, გზამკვლევი, რომელიც გამოყენებული იქნება მომავალ სასწავლო პროცესში. აქ ბავშვების ნამუშევარი არის, ესკიზებია წარმოდგენილი იმ ეკლესიებისა, რომელიც მათ მოინახულეს თემში. ცოდნის გარდაქმნა, ქმედება, სწავლა, კეთები, ცხოვრებისეული უნარების ფორმირება, სამოქალაქო პასუხისმგებლობისა და იდენტობის გაღვივება, თანასწორობა, მოტივაცია და თავისუფალი არჩევანი. ფორმალური განათლება პასუხობს კითხვაზე, რა ვიცით, არაფორმალური და კლუბური მუშაობა, გვასწავლის ვინ ვართ და რა შეგვიძლია გავაკეთოთ ჩვენი ცოდნით. სწორედ ამიტომ არის ის თანამედროვე ცოცხალი სკოლის გუნდი. არაფორმალური განათლება და კლუბური მუშაობა არის ხიდი თეორიულ ცოდნასა და რეალურ ცხოვრებას შორის. მადლობა მოსმენისთვის. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ირინას საინტერესო პრეზენტაციისთვის. კალანოს თხოვთ ქალბატონ ანანოს რომ ინგლისური ვერსია მოკლე რომ შემიგთავაზოს. Education is a key foundation of personal and social development, empowering individuals with knowledge, skills, confidence, and opportunities for progress. Beyond academic learning, it develops critical thinking, creativity, innovation, and social responsibility, helping people address modern challenges and contribute to sustainable societies. Non-formal education has become an essential part of modern learning by transforming theoretical knowledge into practical skills. Club work is one of the most effective forms, providing student-centered environments based on freedom of choice, interactive activities, project-based learning, role-playing, and real-life experiences. Two projects demonstrate the value of non-formal education. My Future is in My Hands focuses on preventing early marriage through workshops, expert meetings, and community awareness campaigns, promoting human rights, leadership, and critical thinking. Our heritage in the past and present engages students in researching and protecting local cultural heritage through fieldwork, digital products, and community presentations. These initiatives develop life skills, civil responsibility, teamwork, and identify, showing how education can connect knowledge with meaningful action. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენს არაჩვეულებრივ სპიკერებს, რომლებიც თავიანთ ცოდნას გვიზიარებენ და რა თქმა უნდა ეს გამოცდილება მნიშვნელოვანია არა მარტო ჩვენთვის, არამედ ჩვენი მაყურებლებისთვის, ზოგადად ჩვენი მსმენელებისთვის და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მათ აქტიურობისთვის. ეხლა კი მინდა კიდევ ერთი ქართველი მონაწილე წარმოგიდგინოთ, რომელსაც დიდი გამოცდილება აქვს ჩვენს პლატფორმაზე, როგორც მას ასევე მის მოსწავლეებს. დიდი პატივით წარმოგიდგენთ ქალბატონ ნინო ზირაქაძეს. მოგესალმებით ქალბატონო ნინო. მოგესალმებით. გავაზიარებ ეკრანს. კი ბატონო. მანამდე რომ წარმოგვიდგინოთ თქვენი თავი და თან უკვე დავიწყებთ ჩვენს პრეზენტაციაც უკვე რამოდენიმე წამში გაზიარდება. მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ. მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმ შესაძლებლობისთვის, რასაც თქვენ ქართველ პედაგოგებს აძლევთ, ასევე ქართველ მოსწავლეებს აძლევთ და ამით ამ შესაძლებლობებით ჩვენ შეგვიძლია ჩვენი გამოცდილება, ჩვენი ხმა მივაწვდინოთ მსოფლიოს. მადლობა ასევე ყველა პრეზენტატორს ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი პრეზენტაციებისთვის და მნიშვნელოვანი გამოცდილების გაზიარებისთვის და მადლობა ყველა მსმენელს. მე ასევე
თვალს ვადევნებ ჩვენს live გადაცემას და აქტიურ მსმენელებს, ვინც კომენტარს წერს და არიშურებს, ასე რომ ვთქვათ, გამამხნევებელ კომენტარებს პედაგოგების მიმართ, დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ წარმოგიდგენთ ჩემს თავს, მე ვარ ნინო ზირაქაძე, ქალაქ ბაღდათის ნომერ 1 საჯარო სკოლის პედაგოგი და ჩემი დღევანდელი კონფერენციის თემა გახლავთ არაფორმალური სწავლება და მისი როლი ხარისხიანი განათლების მიღწევაში. ამ შემთხვევაში კლუბური მუშაობის მაგალითზე და კიდევ უფრო რომ დავაკონკრეტოთ კინოკლუბის მაგალითზე. თანამედროვე განათლების სივრცეში განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება არა მხოლოდ ფორმალურ, არამედ არაფორმალურ სწავლებას, რომელიც ხელს უწყობს ინდივიდის მრავალმხრივ განვითარებასა და კრიტიკული აზროვნების ჩამოყალიბებას. არაფორმალური სწავლება ქმნის გარემოს, სადაც ცოდნის მიღება მიმდინარეობს თავისუფალი არჩევანის, ინტერესებისა და გამოცდილებაზე დაფუძნებული აქტივობების საშუალებით, რის შედეგადაც სწავლება ხდება უფრო მოქნილი, პრაქტიკული და მოსწავლეზე ორიენტირებული. ხარისხიანი განათლების უზრუნველყოფა მოითხოვს ისეთი მიდგომების დანერგვას, რომლებიც აერთიანებს თეორიულ ცოდნასა და პრაქტიკულ გამოცდილებას. ამ კონტექსტში განსაკუთრებულად საინტერესოა კინოკლუბის, როგორც არაფორმალური საგანმანათლებლო სივრცის მაგალითი. კინოკლუბი წარმოადგენს სივრცეს, სადაც ფილმების ნახვა, მათი ანალიზი და განხილვა ხელს უწყობს მოსწავლეთა სოციალური, კულტურული და კომუნიკაციური უნარების განვითარებას და ასევე აძლიერებს კრიტიკული ხედვას სხვადასხვა საკითხის მიმართ. აი სწორედ აქედან გამომდინარე, ჩემ სკოლაში, ჩემი კურატორობით დავაარსე კინოკლუბი, რომელშიც გაწევრიანდა საბაზო და საშუალო საფეხურის მოსწავლეები. თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ ჩვენი კინოკლუბის ლოგოს, რომელიც ბავშვებმა თვითონ შექმნეს, სახელიც თავად მოუფიქრეს ამ კინოკლუბს და სოციალური გვერდის სკრინს, ასე რომ ვთქვათ, ფოტოს, რომელიც ასევე მოსწავლეებმა შექმნეს. ეს არის დახურული გვერდი, სადაც ისინი დაგეგმილი ჩვენებების შესახებ ერთმანეთს უცვლიდნენ ინფორმაციას. კინოკლუბის ფარგლებში ძირითადად ჩვენ დოკუმენტურ ფილმებს ვნახულობთ და შემდეგ ამ ფილმების ნახვის შემდეგ ვაწყობთ დისკუსიას, დებატებს, ჯგუფურ მუშაობებს, სადაც განვიხილავთ ფილმებში მოცემულ პრობლემებს თუ იმ საკითხებს, რომელიც ძალიან მრავალფეროვანია. იმისთვის, რომ უფრო კარგი წარმოდგენა შეგიქმნათ და უფრო ასე რომ ვთქვათ, კარგად დაგანახოთ თუ რა ტიპის ფილმები იყო ამ ჩვენებებზე წარმოდგენილი და რა თემებს ეხებოდა ის და რა კავშირშია შემდეგ ის იმ უნარების განვითარებასთან, რაზეც ზემოთ ვისაუბრე და რაზეც შეჯამებაზეც ვისაუბრებ პრეზენტაციის ბოლოს, რამდენიმე ფილმს მიმოვიხილავ ძალიან მოკლედ. სულ რამდენიმე დღის წინ, 2 დღის წინ თქვენივე პლატფორმის საშუალებით აი ამ კინოკლუბის ერთ-ერთმა მოსწავლემ ისაუბრა ამ ფილმზე პუნამის ბედის წერა, რომელიც ჩვენი ერთ-ერთი ჩვენების ფილმი იყო და მან დეტალურად დააკავშირა ეს ფილმი მდგრადი განვითარების რამდენიმე მიზანთან. ძალიან საინტერესო ფილმია, რომელიც შეეხება მოზარდს, რომელიც ადრეულად მოუწია ქორწინება მისი ნების საწინააღმდეგოდ და ამ ფილმში არა მარტო თქვათ ადრეული ქორწინების პრობლემა დგას, არამედ საუბარი იკითხება გენდერული უთანასწორობა, განათლების უფლების წართმევა, ანუ იძულებითი ქორწინება უკვე აღნიშნეთ, ოჯახური ძალადობა და ზეწოლა, სოციალური სტერეოტიპები, რომელიც სწორედ ეს სტერეოტიპები აგდებს ფილმის მთავარ გმირს იმ სიტუაციაში, რა მდგომარეობაშიც ის აღმოჩნდება, ეკონომიური პრობლემები და ეკონომიური დამოუკიდებლობა და ასევე პიროვნული თავისუფლების დაკარგვა. ძალიან შეეხო ეს ფილმი ბავშვებს, იმიტომ რომ სწორედ მათი თანატოლის ცხოვრება იყო, რეალური ცხოვრება იყო ასახული და ძალიან საინტერესო დისკუსია, დებატები გაიმართა ფილმის ჩვენების შემდეგ. გამოიკვეთა პრობლემური საკითხები, ისაუბრეს ამ პრობლემების გამომწვევ მიზეზებზე, გადაჭრის გზებზე და გამოიტანეს ძალიან საინტერესო დასკვნები
მოსწავლეებმა, რომლებიც დაუკავშირეს მათ თანამედროვე ცხოვრებას, მათ თანადროულ ცხოვრებას. ასევე საინტერესო ფილმი, რომელიც ამ ფილმების ჩვენებების მანძილზე ჩვენ ვნახეთ, იყო ფილმი გოგონა გრავიტაციის წინააღმდეგ. ამ ფილმის ჩვენების დროს კინოკლუბის წევრებმა მეზობელი სკოლის მოსწავლეები მოიპატიჟეს და ორმაგად საინტერესო გამოვიდა დისკუსია ფილმის ჩვენების შემდეგ. ფილმში ასახული არის მდგომარეობა პატარა გოგონასი, 11 წლის გოგონასი, რომელიც ძალიან რთულ პირობებში ცხოვრობს და მისი მიზანია, რომ გახდეს ბალერინა. და ამ ფილმში ნაჩვენებია ის, რომ მიზნის მიღწევისთვის ძალიან ბევრი სირთულის გადალახვა შეუძლია ადამიანს და არაფერზე არ უნდა დაიხიო უკან იმისთვის, რომ შენი მიზანი შეასრულო. მიუხედავად ოჯახური სირთულეებისა, სოციალური ბარიერებისა, აი ამ ეკონომიკური პრობლემებისა, საზოგადოებრივი სტერეოტიპებისა, რაც მას ამ ფილმის განვითარებაში ხვდება, ის მაინც აღწევს თავის მიზანს და მაინც ხდება წარმატებული ბალერინა ფილმის ბოლოს და აი ამ ფილმის ნახვის შემდეგ ძალიან საინტერესო დისკუსია, დებატები მოეწყო მოსწავლეებს შორის და მთავარი გზავნილი, რომ მიზნის მიღწევისთვის ნებისმიერი სირთულის გადალახვა შეიძლება, ძალიან კარგად გამოიტანეს ბავშვებმა. ასევე საინტერესო ფილმები ვნახეთ ქართულ რეალობას მორგებული, ეს გახლავთ მისი საკუთარი ცხოვრება და ონლაინ დედა. ფილმი მისი საკუთარი ცხოვრება ცოტა განსხვავებული შინაარსის იყო იქედან გამომდინარე, რომ შეეხებოდა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს, რომელიც ჩამოდის სოფლიდან ქალაქში საცხოვრებლად და მთელი სიცხადით არის ასახული მასში. აი ამ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ყოველდღიური სირთულეები, ის რა პრობლემებიც მას თავის დამკვიდრების გზაზე ხვდება, ადაპტაციის სირთულე, ინფრასტრუქტურული პრობლემები, ეკონომიური სირთულეები, ასევე სოციალური მიუღებლობა და სტიგმა, რომელსაც ის აწყდება, მაგრამ პიროვნული დამოუკიდებლობის მიღწევისთვის ის ამ პრობლემებს როგორ გადალახავს, ეს არის ნაჩვენები ფილმში და როგორ ამტკიცებს ფილმის მთავარი პერსონაჟი, რომ შეზღუდული შესაძლებლობები მართლაც არ არსებობს. ფილმი ონლაინ დედა კი ნამდვილად საინტერესო გამოდგა ბავშვებისთვის იმ მხრივ, რომ თვითონ ფილმის სახელწოდებიდან გამომდინარე შეეხებოდა ის იმიგრანტ დედებს. აქ ნაჩვენები არის როგორც ემიგრანტი დედის განცდები, თუ რას განიცდის ემიგრაციაში მყოფი დედა, ასევე ემიგრანტის შვილების განცდები. აქვე აღნიშნავს იმას, რომ ეს არის დოკუმენტური ფილმები და არა მხატვრული და ყველა აქ მოყვანილი მაგალითები არის რეალური. და ეს ფილმი რამდენიმე მოსწავლეს თავად შეეხო და იმდენად საინტერესო იყო ფილმის განხილვის ბოლოს გამოტანილი დასკვნები, რომ თურმე რას განიცდიან ემიგრანტი დედები და თურმე რას განიცდიან ემიგრანტები, ეს არ ქონდათ კარგად გათავისებული ბავშვებს და სწორედ ამ ფილმმა მათ მისცათ ამის უფრო კარგად შეგრძნების საშუალება. ასევე ვნახეთ ფილმი მოგონება, რომელიც აფხაზეთის ომს გადარჩენილ ადამიანებს შეეხება, როგორ ჩამოვიდნენ ისინი, როგორ გადაურჩენ ომს, როგორ დაიმკვიდრეს თავი და როგორ დაიწყეს თავიდან ცხოვრება. აი ამის ნათელი მაგალითია ეს ფილმი. აპოლო ჯავახეთი, რომელიც შეეხება პატარა ბიჭს, რომელსაც აქვს ოცნება, რომ გახდეს კოსმონავტი. და აქ საინტერესო იყო ის აზრი ბავშვებისა, რომ განათლების უფლება ყველას თანაბრად აქვს და ხარისხიანი განათლების უფლება ყველას თანაბრად აქვს. ეს ბავშვი ცხოვრობს მაღალმთიან სოფელში და რაღაცნაირად არ აქვს გარემო პირობები იმისა, რომ თავისი სურვილები შეასრულოს და ამაზე ძალიან საინტერესო დისკუსია გამართეს ბავშვებმა და ცოტა განსხვავებული ფილმი ნანული და გოგი, რომელიც სოფლად მცხოვრებ ბებოს და ბაბუს ისტორიას მოგვითხრობს, როგორ ცხოვრობდნენ ისინი მარტო დიდ სოფელში, მაღალმთიან ულამაზეს სოფელში და როგორ ელოდებიან შვილიშვილების მოსვლას, რომ
მათთან ერთად ახმიანდეს და აჟრიამულდეს ის ეზოკარი, სადაც ისინი ცხოვრობენ. აი ამის გარდა ძალიან ბევრი საინტერესო ფილმი ნახეთ, უბრალოდ ჩვენი ფორმატიდან გამომდინარე ყველას მიმოხილვას ვერ შეძლებ, უბრალოდ მინდოდა რომ ფილმების მრავალფეროვნება მეჩვენებინა და თემატიკა მეჩვენებინა, თუ რა თემების ფილმების ჩვენება ხდებოდა ჩვენს კინოსეანსებზე. გარდა იმისა, რომ ჩვენ ვთქვათ, ამ ფილმებს ვნახულობდით, ერთობლივად ვარჩევდით, თუ რომელი ფილმი იქნებოდა შემდეგი ჩვენებისთვის საინტერესო. ბავშვებმა თავად გადაიღეს ფილმები, რამდენიმე ფილმი გადაიღეს, მაგრამ მე გამოვყოფ ამ ფილმებიდან ფილმს მეწყერს, რომელიც ჩვენს რეალობას, ჩვენს ქალაქს, ჩვენს ბაღდადს შეეხო 2 წლის წინ 7 თებერვალს. ბაღდადში მეწყერი ჩამოწვა და ამ მეწყერმა შეიწირა რამდენიმე ოჯახის სიცოცხლე, მათ შორის ამ კლუბის წევრი ბავშვების, მეგობარი ბავშვები დაიღუპნენ და ეს იმდენად შეეხოთ ამ ბავშვებს, რომ გადაწყვეტეს რაღაც ესეთი ლიტერატურული ჩანახატი, მოკლემეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმი გადაიღოთ ამ მოვლენასთან დაკავშირებით. ძალიან საინტერესოდ არის წარმოდგენილი პატარა გოგონას ჩანახატი გაცოცხლებული აი ამ დოკუმენტურ ფილმში. რა თქმა უნდა, ამ ფილმების ჩვენებები, რომლებიც ბავშვებმა გადაიღეს, მოეწყო როგორც სასკოლო სივრცეში, ასევე სკოლის გარეთაც სხვადასხვა სივრცეებში მოწყობილი ყავდა ფილმის ჩვენებებზე სტუმრები, ეწყობოდა დისკუსიები, განხილვები და ძალიან საინტერესო აქტივობები იგეგმებოდა და ხორციელდებოდა აი ამ ფილმების პრეზენტაციების პარალელურად. ბოლოს შემიძლია დასკვნის სახით ვთქვა, რომ აი ეს კლუბური მუშაობა და ამ შემთხვევაში კინოკლუბი ხარისხიან განათლებას ჭიდროდ უკავშირდება. სწორედ აი ამ ფილმების განხილვის, ანალიზის, კინოჩვენებების შემდეგ მოწყობილი დისკუსიების შემდგომ მოსწავლეებს უვითარდებოდათ კრიტიკული აზროვნება. ისინი არა მარტო თქვათ ამ მიწოდებულ ინფორმაციას აანალიზებდნენ, არამედ სხვადასხვა პერსპექტივიდან უყურებდნენ ფილმებში წარმოდგენილ პრობლემას თუ საკითხს და არგუმენტირებულად საუბრობდნენ აქ წარმოდგენილ საკითხებზე. რა თქმა უნდა, ყველა კლუბის მონაწილე აქ აქტიური სწავლის პროცესში იყოს, აი თქვათ ტრადიციული გაკვეთილისგან განსხვავებით, კლუბური მუშაობა და ამ შემთხვევაში კინოკლუბი მოსწავლეებს ხდის პროცესის აქტიურ მონაწილეს. ისინი თავად სვამენ კითხვებს, გამოხატავენ მოსაზრებებს, ერთვებიან დისკუსიაში. აი ჩვენი ჩვენებების ბოლოს მე უკვე აღარც აი ფასილიტატორის როლიც აღარ მქონდა, უბრალოდ ტექნიკურ საკითხებს ვაგვარებდით, თვითონ გეგმავდნენ, თვითონ არჩევდნენ ფილმებს, აი თავად მიყავდათ დისკუსია და გამოქონდათ სადისკუსიო კითხვები და შემდგომ ფილმის შემდგომ რა აქტივობები უნდა გვეხორციელებინა, მაგაზეც ბავშვები ზრუნავდნენ. რა თქმა უნდა, საკლუბო სამუშაო თავისთავად გულისხმობს ინკლუზიურ გარემოს. აქ ისეთი გარემოა, რომ ყველა ბავშვს, ყველა მოსწავლეს შეუძლია რომ თამამად გამოთქვას საკუთარი აზრი, იციან რომ მათი აზრი მისაღებია და წამოჭრან წინადადებები და ამით იქმნება ინკლუზიური გარემო სწორედ საკლუბო სივრცეში. რა თქმა უნდა, რომ უვითარდებათ ემოციური და სოციალური უნარები, თქვენ ნახეთ ფილმების შინაარსი და აი როგორი ესეთი ისტორიები და თემები იყო იქ წარმოდგენილი, რომლებიც მათ ეხებოდათ და სწორედ აი ეს ემოციური და სოციალური უნარების განვითარებას ძალიან მნიშვნელოვნად უწყობდა ხელს ეს ფილმები. რა თქმა უნდა, საგანთა შორის ინტეგრაცია და ბევრი საგნის კავშირი იკვეთებოდა აი ამ ფილმების ჩვენების დროს, თქვათ, ისტორიის, სამოქალაქო განათლების, ხელოვნების, როგორც კინოხელოვნების, ლიტერატურისაც, იმიტომ რომ კინონოველები გადაიღეს თვითონ ბავშვებმა და თითოეული ფილმი რაღაც ერთგვარ ნოველას წარმოადგენდა და საბოლოო ჯამში კინოკლუბმა გააკეთა ის, რომ მნიშვნელოვნად შეცვალა მოსწავლეთა ჩართულობის დონე. ისინი უფრო მოტივირებულები გახდნენ, უფრო თავისუფლად აზროვნებენ, არ ერიდებიან საკუთარი აზრის გამოხატვას,
ასევე აი ეს ბავშვები სკოლის სხვადასხვა კლუბებშიც არიან გაწევრიანებული და სხვადასხვა საგნის პროექტებშიც მნიშვნელოვან აი ვიდეო ჩანახატებს აკეთებენ და ეს ცოდნა, რომელიც მათ კინოკლუბში შეიძინეს სხვადასხვა აქტივობებში ძალიან კარგად ადგებათ. ბოლოს შემიძლია დაასკვნის სახით გითხრათ, რომ ხარისხიანი განათლება იწყება იქ, სადაც მოსწავლე ხდება აქტიური მონაწილე, სადაც სწავლა იძენს აზრს და მოსწავლეს ეს პროცესი ანიჭებს სიამოვნებას. კინოკლუბი სწორედ ასეთი სივრცეა, ადგილი, სადაც ცოდნა, ემოცია და გამოცდილება ერთიანდება. დიდი მადლობა იმისთვის, რომ მისმენდით. ძალიან დიდი მადლობა, კალბატონო ნინო. მართლა საინტერესო არის და ამავე დროს ისეთი აქცენტები იყო გაკეთებული, რომელიც თანამედროვეობასთან ძალიან მჭიდრო კავშირშია, ბევრი პრობლემაც იყო წარმოდგენილი, ამას ადასტურებს არა მარტო კალბატონი ნინოს პრეზენტაცია, არამედ ის ძალიან ემოციური კომენტარები, რომელიც დაიწერა ამ საკითხთან მიმართებაში და კიდევ ერთხელ კალბატონ ნინოსთან ერთად ძალიან დიდი მადლობა მინდა ჩვენს მაყურებლებს, ჩვენს მსმენელებს გადაუხადოთ, რომლებიც ძალიან საინტერესო და სიღრმისეულ კომენტარებს წერენ. კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა. კალბატონო ანონო, გთხოვთ რომ რამოდენიმე წინადადებით კალბატონ ნინოს პრეზენტაცია ინგლისურ ენაზე შევაჯამოთ და შემდეგ უკვე წარმოგიდგენთ კიდევ ერთ განსხვავებულ თემას, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან საინტერესო და პრაქტიკული იქნება ჩვენი მსმენელებისთვის, ჩვენი მასწავლებლებისთვის. The topic of the presentation was non-formal learning and its role in achieving quality education. Non-formal learning plays an important role in achieving quality education by creating flexible, student-oriented learning environments where knowledge is gained through experience, interest, and active participation. One effective example is a school film club, which combines education with engagement and discussion. In our school, students created the club's name and logo, fostering a sense of ownership and responsibility. Throughout the year, we screened film addressing important social issues such as gender inequality, lack of access to education, forced marriage, domestic violence, social stereotypes, economic challenges, and personal freedom. These topics are closely linked to sustainable development goals and democratic culture competences. Through film analysis and discussion, students develop critical thinking, communication, empathy, and social awareness. The film club also promoted active learning, inclusiveness, emotional development, and interdisciplinary connections with subjects such as literature, history, civils, and art. As a result, students became more motivated, confident, and willing to express their opinions. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ძალიან საინტერესო პრეზენტაციებისთვის. კიდევ არაჩვეულებრივი პრეზენტაციები გველოდება წინ, კი მართალია ცოტა დრო გადაგვიცდა და გაგვიგრძელდა, მაგრამ მე მინდა მონაწილეებს მიმართო, რომ ძალიან საინტერესო პრეზენტაციები გველოდება წინ და დავრჩეთ ძალიან მალე კიდევ უფრო განსხვავებულ, კიდევ უფრო მეტად პრაქტიკულ, კიდევ უფრო მეტად შედეგზე ორიენტირებულ პრეზენტაციებს წარმოგიდგენთ. ეხლა კი მინდა წარმოგიდგინოთ კალბატონი ნათია ხარაიშვილი, რომელიც ძალიან საინტერესო თემით წარდგება თქვენს წინაშე და ისაუბრებს იმ ძირითადი მიგნებების შესახებ, რაც მის საკლასო ოთახში ხორციელდება. მოგესალმებით კალბატონო ნათია. მოგესალმებით ყველას, მიხარია რომ თქვენთან ყოფნის საშუალება მაქვს კიდევ ერთხელ. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ ყველას. ბევრს თავს არ შეგაწყენთ ბევრი საუბრით, პირდაპირ გადავალ იმ საკითხზე, რომელიც მინდა რომ წარმოგიდგინოთ. დღევანდელი ჩემი თემა შეეხება სოციო-ემოციურ სწავლებას, ზოგადად განათლებაში და განსაკუთრებით უცხოენის სწავლების დროს. თუ ხედავთ ჩემს ეკრანს, რომ მითხრათ, ჯერ არ არის გაზიარებული. გონე ზიარდება. ჯერ არ არის. ეხლა რამოდენიმე წამი დაველოდოთ კალბატონო ნათია, მანამდე წარადგინეთ თქვენ თავი და თქვენი თავი და მე მგონი. მე ვარ ნათია ხარაიშვილი, საჩხერის მუნიციპალიტეტის სოფელ ორბოლის საჯარო სკოლის ინგლისური ენის მასწავლებელი. დიახ. ჩემს პრეზენტაციას ინგლისურ ენაზე წარმოვადგენ და ბოლოს ქართულადაც გავაკეთებ მოკლე შეჯამებას.
Hello, everyone. I want to share you my modest presentation about the heart of learning. This is social emotional learning. What is an educational reality? Imagine a student sitting in the back row. They know the answer, they have studied the grammar, but when it's time to speak, their heart races and their mind goes blank. We have all seen this. This isn't a lack of knowledge. It's a high effective filter. It acts as an invisible wall blocking our students from accessing and displaying their true potential. What is quality education beyond the mind? Today, I want to talk about why quality education is not just about transferring information from my head to theirs. It's about the heart. By integrating social emotional learning with active methods like task-based learning and gamification, we don't just teach English. We build resilient, confident communicators. Let's explore how we can turn our classrooms from test centers into safe harbors for learning. Let's say what is social emotional learning. The systematic process through which both children and adults acquire and apply the knowledge, skills, and attitude necessary. Develop healthy personal identities, manage complex emotions effectively, feel and show empathy for others, establish and maintain supportive relationships, make responsible and thoughtful decisions. And what is the CASEL framework? The leading framework outlines 5 core competencies that reinforce educational ecosystem. This is self-awareness, recognizing feelings and triggers, self-management, regulating behavior and thoughts, social awareness, practicing active empathy, relationship skills, this is communicating constructively, and responsible decision-making, this is constructive choices. And what is SEL in teaching and learning in general education? When applied to general education and specific domains like second language acquisition, social emotional learning shifts the paradigm from purely cognitive instruction to a holistic model where emotional well-being and academic achievement reinforce one another. Social emotional learning and general student well-being. Learning is fundamentally an effective and relational process. When a classroom culture actively incorporates social emotional learning, it profoundly impacts academic performance and student well-being. What is the academic dividend? There is a common misconception that spending time on emotional skills takes away from academic learning. But however, major meta-analyses demonstrate that students exposed to structured social emotional learning programs score an average of 11 percentile point higher of standardized achievement tests compared to peers who do not receive social emotional instruction. And what is neurobiological readiness? Persistent stress, anxiety, or interpersonal conflict forces the brain into a survival state, diverting energy away from the prefrontal cortex, the seat of working memory and planning. By teaching self-management such as stress regulation and mindful breathing and self-awareness, educators help students move back into an optimal cognitive state for learning. And what is long-term human capital of all this? Beyond intermediate compliance, classroom-based social emotional learning interventions yield benefits that expand far beyond immediate behavioral control. Empirical studies highlight significant long-term impacts on students' personal growth, positive identity, information, and commitment to learning. At the same time, prioritizing emotional intelligence in curriculum design noticeable reduces clinical symptoms of depression, anxiety, and social isolation. What is the unique
intersection of social emotional learning and language learning. While social emotional learning is vital across all subjects, it holds a particularly powerful, transformative role in the foreign or second language classroom. Language learning is a uniquely vulnerable experience. It requires students to step completely outside of their cognitive comfort zones, risk looking foolish in front of peers, and adopt an entirely new verbal identity. And what is pillars of language social emotional learning? This is lowering the affective filter. In second language acquisition, the affective filter represents the emotional barriers such as performance anxiety, low self-confidence, or fear of judgment that blocks input from reaching the language acquisition part of the brain. When an English or foreign language educator integrates social emotional learning practices such as positive self-talk, setting micro goals, and building a supportive peer environment, they deliberately lower this filter, making students more willing to take oral risks and speak up. B is embracing vulnerability and growth. To speak a new language, a student must tolerate making hundreds of grammatical errors. Social emotional learning explicitly targets a student's self-management by cultivating a growth mindset, reframing linguistic errors not as personal failures but as essential data points in the learning trajectory. Teaching an explicit coping mechanism ensures that when a student forgets a word, they can regulate their immediate frustration rather than shutting down completely. C is social awareness through culture. Language learning inherently exposes students to new ways of viewing the world. Integrating social emotional learning into this space leverages social awareness, the ability to understand diverse perspectives and emphasize with people from different cultures or social backgrounds. Literature cycles, role plays, and cooperative culture projects allow students to practice communicative empathy, teaching them how to build relationships across linguistic borders. And D, expanding emotional literacy. Language classrooms provide the perfect curriculum vehicle for social emotional learning because the content itself is communication. Instead of teaching basic vocabulary lists, happy, sad, or mad, and social emotional learning infuses language curriculum, expands the students' emotional lexicon and more nuanced description, for example, anxious, overwhelmed, and so on. When students learn the words to precisely identity and communicate their inner emotional landscape in a new language, they are simultaneously developing linguistic competence and emotional self-awareness. And what is practical implications for educators to successfully embed SEL into a daily instructional routine? Educators generally focus on two distinct complementary approaches. This is explicit social emotional learning practices. Direct activities meant to explicitly settle and regulate learners' minds, starting lessons with brief, low-stakes activities like a 2-minute mindful breathing exercise to ease transition anxiety, conducting an emotional check-in where students select a visual cue to indicate their current energy level. And second, implicit cooperative structuring, the collaborative design of standard daily tasks to build interpersonal strengths. Designation thinker group work that relies heavily on collaborative skill development and positive peer interdependence, utilizing explicit conflict resolution guidelines, then peer mentoring format to build communication networks. A vision for global education, building safe harbors, ultimately embedding social emotional learning competencies across educational systems creates a safer, predictable ecosystem where students build the necessary resilience to navigate both complex academic subjects and the challenges of the wider world. Thank you for your dedication to our students' hearts and minds. This is literature what I have used, and thank you for your attention. This was my presentation.
ეხლა ქართულად მოგახსენებთ მოკლედ იმ თემის შესახებ, რომელიც მინდოდა თქვენთვის გამეზიარებია, ეს იყო სოციოემოციური სწავლება ზოგადად განათლებაში და განსაკუთრებით უცხოენის სწავლების დროს. ის მღელვარება, რომელიც მოსწავლეებს ახლავთ ხოლმე თან, არა მხოლოდ მოსწავლეებს, დასრულებსაც მათ შორის, როცა უცხო ენაზე ცდილობენ საუბარს, ძალიან ხელისშემშლელი ფაქტორია ხარისხიანი განათლების კუთხით, რომ შევხედოთ ამ ყველაფერს, მაგრამ ეს არის ბუნებრივი, ჩვენზეც არ არის დამოკიდებული, განსაკუთრებით მოსწავლეები ვერ აკონტროლებენ ხოლმე ამ ყველაფერს და სწორედ აი ამას მიუძღვენი ჩემი დღევანდელი თემა. და სოციოემოციური სწავლების დროს მასწავლებლებს და იმ ადამიანებს, რომლებიც ჩართული არიან ზოგადად სწავლების პროცესში, ასე ვთქვათ, გვევალება, რომ მოსწავლეებში განმავითაროთ თვითცნობიერება, თვითმართვა, სოციალური ცნობიერება, ურთიერთობის უნარები და პასუხისმგებლიანი გადაწყვეტილებების მიღების უნარები. ეს ყველაფერი კეთდება იმის ხარჯზე, რომ მოსწავლეებს ვუქმნით მაქსიმალურად სტრესისგან დაცლილ გარემოს. და ამ ასეთ შემთხვევაში მოსწავლეები უკვე შეცდომას აღარ აღიქვამენ როგორც წარუმატებლობას. შეცდომა არის სწავლების ბუნებრივი პროცესი მათთვის და ნაკლებად ხელისშემშლელი. ამ ყველაფერში ძალიან დიდ როლს თამაშობს სწორედ არაფორმალური განათლება, ისეთი აქტივობები, რომელიც მოსწავლეებს თანატოლებს შორის სხვაგვარ ურთიერთობის განვითარებას უწყობს ხელს. ეს ყველაფერი ყველა გაკვეთილზე, ყველა საქმის გაკვეთილზე იგრძნობა უკვე ის თბილი და პოზიტიური ურთიერთობა, რაც პასალებს შორის ყალიბდება არაფორმალური განათლების დახმარებით და ამ ყველაფერს მივყავართ საბოლოოდ მაღალ შედეგებამდე, რისთვისაც თითოეული მასწავლებელი ვიბრძვით და თითოეული მოსწავლე რასაც ცდილობს. მე წარმატებებს გისურვებთ ყველა თქვენგანს, გისურვებთ შედეგიან შრომას. მადლობა კიდევ ერთხელ შესაძლებლობისთვის. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ნათია საინტერესო პრეზენტაციისთვის და დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ რამოდენიმეჯერ კი არა, ბევრჯერ იქნებით უბრალოდ ჩვენი პლატფორმის სტუმარი. მე დამავიწყდა თავში, რომ მეთქვა, რომ ქალბატონი ნათია ასევე აქტიურად არის ჩართული ჩვენს მიერ განხორციელებულ პროექტებში, რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას ვუხდი. კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა. ეხლა კი მინდა კიდევ ერთი შესანიშნავი პრეზენტატორი წარმოვადგინო. ეს გახლავთ აჭარიდან, ქობულეთიდან, ქალბატონი ირმა რიონიძე. თუ შეიძლება რომ ჩართოთ ქალბატონო ირმა. ქალბატონი ირმა აქტიურად ღებულობს მონაწილეობას როგორც ეროვნულ, ასევე საერთაშორისო დონეზე, არის არაერთი გაცვლითი პროგრამის მონაწილე და სულ მოუთქმელი ველოდებით ზოგადად მის პრეზენტაციას, იმიტომ რომ იგი ძალიან მნიშვნელოვანი არის როგორც ქართველი, ასევე უცხოელი მსმენელებისთვის და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ წინ კიდევ ერთი არაჩვეულებრივი პრეზენტაცია გველოდება. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ქალბატონო ირმა. მე ძალიან მიხარია, რომ ისტორიის მასწავლებელი არის ქალბატონი ირმა და ისტორიული კუთხით შემოგვიერთდება და წარმოადგენს ისტორიულ თემას. თუ შეიძლება მიკროფონი რომ ჩართოთ. აი, საღამოშვიდობისა, მოგესალმებით. მოგესალმებით და გისმენთ. აღარ წარმოადგენ თავს, უბრალოდ დავიწყებ იმით, რომ ჩემი დღევანდელი პრეზენტაციის თემა არის კოგნიტური და მეტაკოგნიტური უნარების განვითარების ხელშეწყობა ისტორიის გაკვეთილზე. ჩვენ აჭარის მასწავლებლებს გვაქვს იმის ფუფუნება, რომ აჭარის განათლების და სპორტის სამინისტრო უკვე 3 წელია ახორციელებს კონკურსს ფარგლებში განხორციელდა პროექტის ფარგლებში განხორციელებულ აქტივობებს წარმოგიდგენთ, იმ პრობლემებს წარმოგიდგენთ, გამოწვევებს უბრალოდ, რომელიც პროექტის განხორციელებისას წარმოიქმნა, როგორ გადაიჭრა ეს გამოწვევები, ვისაუბრეთ ამის შესახებ. ახლა რაც შეეხება პრობლემას. აღნიშნული პროექტი განხორციელდა მე-7 კლასში.
იმ ეტაპზე, როცა ისტორიას საგნის შესწავლას უკვე იწყებენ ამ ეტაპზე მოსწავლები, მოცულობით ინფორმაციებთან უჭერთ მუშაობა, წყაროების ანალიზის გაკეთება, შესაბამისად ეს უკვე მათ დაბრკოლებებს უქმნის და პრობლემებს უქმნით, უჭირთ ასევე ინფორმაციის დამუშავება სხვადასხვა ნიშნით, დამოუკიდებლად მუშაობა უჭირთ იმის გააზრება, რომ საკუთარი საქმიანობა რეალურად შეაფასონ ზოგიერთ მოსწავლეს. ვიცით, რომ აქვთ გადაჭარბებული თვითშეფასება, გქონია რომ ყველაფერი კარგად გამოვიდა, თუმცა არსებობენ მოსწავლეთა ნაწილი, რომელიც ფიქრობს, რომ არ გამოუვიდა, მას ამაზე მეტი არ შეუძლია, ამიტომ აქ მასწავლებლის როლი, მე ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანია და მხარდაჭერა. რაც შეეხება ახლა აღნიშნულ კოგნიტური უნარების განვითარების ხელშესაწყობად საუკეთესო გზა არის გაკვეთილზე კოგნიტური სქემების გამოყენება და ასევე მეტაკოგნიტური უნარების განვითარებისათვის თვითშეფასების სხვადასხვა მეთოდების გამოყენება ასევე გაკვეთილზე. პროცესში კოგნიტური უნარების განვითარება გადამწყვეტ როლს თამაშობს მოსწავლის ინტელექტუალურ ზრდასა და აკადემიური მიღწევების გაუმჯობესებაში. მეტაკოგნიტური უნარები კი ეხმარება მოსწავლეს გააცნობიროს, რა უჭირს, რა გამოსდის კარგად, დააკვირდეს საკუთარ სწავლის პროცესს და თვითონ შეცვალოს იგი უკეთესი შედეგებისაკენ. ეხლა კი წარმოგიდგენთ, მიზანი ბუნებრივია იყო ამ პროექტის კოგნიტური სტრატეგიების გამოყენებით მოსწავლებში სხვადასხვა სააზროვნო უნარების განვითარების ხელშეწყობა. დღეს მე წარმოგიდგენთ იმ პრაქტიკულ მაგალითებს, ასე რომ ვთქვათ, რომელიც აი ამ პროექტის ფარგლებში განხორციელდება. მოგეხსენებათ, რომ ისტორია მე-7 კლასში 2 აკადემიურ საათს მოიცავს და აქედან ყოველ კვირაში ერთი გაკვეთილი ახალი მასალის დასამუშავებლად ეწმობოდა აი ამ კოგნიტური სქემების გამოყენებას. და აი მაგალითად, თუ რატომ დაარსეს ბერძნებმა კოლხეთის სანაპიროზე თავიანთი ახალშენები და დასახლებები, გამოვიყენე შედარების მატრიცა. ეს არის სქემა, რომელიც შეგვიძლია რამდენიმე ორი კი არა, რამდენიმე სხვადასხვა წყარო ერთმანეთს შევადაროთ, არა მარტო წერილობითი წყარო, ამასთანავე შეიძლება რუკის შედარებაც კი გამოვიყენოთ და რამდენიმე ნიშნით, კრიტერიუმით მოსწავლებმა უნდა მოახდინონ წყაროების გაანალიზება, მათ შორის მსგავსება, განსხვავება. შემდეგი კოგნიტური სქემა არის ფაქტების რუკა. მაგალითად, პირველი ქართული მონეტის გაჩენასთან, ფულის გაჩენასთან დაკავშირებული ფაქტები მოსწავლებმა აი ამ კოგნიტური სქემის გამოყენებით გაანალიზეს. შემდეგი კოგნიტური სქემა არის, რომელსაც დარწმუნებული ვარ და ყველა მასწავლებელი იყენებს, იმიტომ აქ ორი საკულტო ქალაქი, ვანი და დელფოსი რომ შეედარებინათ, საუკეთესო საშუალება იყო ვენის დიაგრამის გამოყენება, რომლითაც გაანალიზებენ ამ ორი ქალაქის მსგავსება განსხვავებას. ბერძენ-სპარსელთა ომების შესწავლისას გამოვიყენე ცხრილი, რომელშიც აღწერილია ბერძენ-სპარსელთა ომები, რომელიც მოსწავლებს უნდა გაიანალიზებინათ რა გეოგრაფიულმა გარემომ განაპირობა, ვთქვათ, ამა თუ იმ მხარის წარმატება, მთავარსარდლის როლმა და ასევე სტრატეგიამ. და ცხრილის შევსების შემდეგ ბოლოს უკვე მოსწავლებმა იმსჯელეს, გაიმართა დისკუსია, თუ რომელი როლი უფრო გადამწყვეტი იყო, ვთქვათ, ბერძნებმა წარმატებას რომ მიაღწიეს. აი შემდეგი კოგნიტური სქემა ალექსანდრე მაკედონელის საკითხთან დაკავშირებით, რომელიც გამოვიყენე, იყო სქემა საათი. და საათის ისრის მიმართულებით სქემაში მოსწავლებმა დაალაგეს ალექსანდრე მაკედონელთან დაკავშირებული მოვლენები და ბოლოს იმსჯელეს თითოეული მოვლენის შესახებ. როგორ მოაწყო ფარნავაზმა ქართლის სამეფო? აი ამ ძირითადი საკითხიდან გამომდინარე მოსწავლებმა გამოყეს ორი საკვანძო საკითხი და თითოეული საკვანძო საკითხისათვის უნდა მოეყვანათ შესაბამისი მაგალითები და არგუმენტები, ანუ უნდა გაემყარებინათ საკვანძო საკითხები შესაბამისი არგუმენტებითა და მაგალითებით, რითაც ახალი ინფორმაცია კიდევ უფრო მეტად დაანაწევრეს, რამაც ხელი შეუწყო ამ ინფორმაციის უკეთ გაგება, გააზრებას.
ძალიან საინტერესო არის მიზეზშედეგობრივი პარადიგმა, როგორ გადაიქცა რომის რესპუბლიკა რომის იმპერიად, მოსწავლეებმა იმ მიზეზების გრაფაში ჩამოწერეს სხვადასხვა მიზეზები, ხოლო სქემის შევსების ბოლოს ვიმსჯელეთ, რომელმა მიზეზმა უფრო მეტად გამოიწვია რომის იმპერიად გადაქცევა. დისკუსიისათვის ძალიან კარგი არის დისკუსიის რუკა. ეს გაქრისტიანებამ რამდენად დადებითი შედეგები მოუტანა საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებაში. აქ მოსწავლე ერთ მხარეს წერს მხარდამჭერ ფაქტებს, მეორე მხარეს წერს საწინააღმდეგო ფაქტებს, ხოლო ბოლოსში წერს მის მიერ გაკეთებულ დასკვნას. ანუ მისი აზრით გაქრისტიანებამ ქვეყნისთვის რა დადებითი შედეგები უფრო მოიტანა თუ უარყოფითი შედეგები, რა თქმა უნდა, იქ ირანთან მიმართებაში. შემდეგი კოგნიტური სქემა გვაქვს, მთავარი კითხვა, ძალიან საინტერესო სქემა, რატომ ილაშქრეს რომაელებმა ქართლში, აი ამ კითხვითი ფორმიდან გამომდინარე მოსწავლეებს ცარიელ გრაფაში უნდა ჩაეწერათ ასევე კითხვები, ამით მოსწავლეები სწავლობენ კითხვის დასმის სტრატეგიას. რა თქმა უნდა, მე ვთხოვეთ, რომ ეს კითხვები უნდა დაელაგებინათ ქრონოლოგიურად და აუცილებლად სქემის ბოლოში ყველა კითხვისთვის უნდა ქონოდათ მზა პასუხები, რითაც ადვილად და ძალიან მარტივად შეძლეს საკითხის გააზრება. შემდეგი დისკუსია არის დაყავი და გაიაზრე. დაყავი და იბატონეს პრინციპიდან გამომდინარე, რაც უფრო მეტად მოსწავლეს ვაძლევთ საშუალებას, რომ დაახარისხონ ინფორმაცია, უფრო მეტად უადვილდებათ საკითხის გააზრება. აქ საკითხი როგორც სცადეს რომის იმპერატორებმა დიოკლეტიანემ და კონსტანტინემ რომის იმპერიის შენარჩუნება, ჩამოწერეს მისი რეფორმები, რა თქმა უნდა, მათი რეფორმები აღწერეს ჯერ და მერე გააკეთეს თავიანთი შეფასებები ბოლო გრაფაში, რითაც ბოლოს იმსჯელეს, რომ რომელი რეფორმა უფრო მეტად გადაარჩენდა რომის იმპერიას, რომელი უფრო მეტად შეინარჩუნებდა რომის იმპერიას. ძალიან საინტერესო არის კოგნიტური უნარების განვითარებისათვის პრობლემის გადაჭრის უნარის განვითარება. ამ მხრივ საინტერესოა სწორედ ეს სქემა, რატომ დაიწყო დიდი ომიანობა ეგრიში, როცა ეს საკითხი შევისწავლეთ, გამოვიყენეთ სქემა პრობლემების გადაჭრის გზების რუკა. აი შუაში წერია პრობლემა, რატომ დაიწყო დიდი ომიანობა ეგრიში. ზედა სვეტში მოსწავლეებმა ჩამოწერეს ყველა ის მიზეზები, თუ რამ გამოიწვია დიდი ომიანობის დაწყება ეგრიში, ხოლო ქვედა სვეტში კი მათი აზრით, როგორ შეიძლებოდა თითოეული პრობლემა მოგვარებულიყო, რომ თავიდან აეცილებინათ დიდი ომიანობა ეგრიში. აი ამ კოგნიტური სქემების გამოყენების თემის დასრულების შემდეგ მონიტორინგის და შეჯამების მიზნით ვიყენებდი მაგალითად ასეთ აქტივობებს, ესეს დაწერა, სტატიის დაწერა, ისტორიული თხზულების დაწერა. და ყველა აქტივობის ბოლოს ვიყენებდი მეტაკოგნიტური უნარების განვითარების მოსწავლეთა თვითშეფასებებს, ასევე გასასვლელ ბილეთებს და როდესაც დავიწყე 1-2 აქტივობის შემდეგ გამოიკვეთა, რომ მოსწავლების მიერ შევსებული ცხრილები და მათ მიერ გაკეთებული თვითშეფასებები ერთმანეთს არ ემთხვეოდა. აღმოჩნდა, რომ ცხრილი შეიძლება ჰქონდათ რამდენიმე ადგილი გამოტოვებული, ან ჩანდა, რომ ვერ გაიგეს, მაგრამ თვითშეფასების კითხვაში აღნიშნავდნენ, რომ ყველაფერი გასაგები იყო, მარტივი იყო, არაფერი არ გაუჭირდათ გაკვეთილზე. ან კიდე გამოიკვეთა ასეთი პრობლემა, რომ როდესაც ჩამოწერია, თქვათ, 3 რამ, რაც დღევანდელი გაკვეთილიდან დაგამახსოვრდა. ხშირად წერდნენ მოსწავლეები, რომ მე გავიგე თუ როდის მოიჭრა კოლხური თეთრი, მე გავიგე თუ რა მნიშვნელობა ჰქონდა გავგამელას ბრძოლას ალექსანდრე მაკედონელის ეპოქაში. ამიტომ საჭიროდ უკვე გახდა, არ იყო მართალია ეს დაგეგმილი, მაგრამ საჭირო გახდა, რომ თითოეული აი ამ თვითშეფასების კითხვის განხილვის შემდეგ მეორე დღემდე მაინც მოსწავლეებისათვის მიმეცა ინდივიდუალური თვითშეფასებები, რათა ის პრობლემები, ის დაბრკოლებები თავიდან ამეცილებინა, რადგან ჩემი მიზანი იყო, რომ ამ პროექტის მიზანი უფრო სწორად იყო მეტაკოგნიტური უნარების განვითარება, რადგან
მოსწავლეებს თუ არ აქვთ სწორად ჩამოყალიბებული თვით შეფასება, ძნელია მათ აკადემიურ მიღწევებზე საუბარი. ამიტომ დავიწყე უკვე ინდივიდუალური თვით შეფასებები, გავაკეთე ასეთი ცხრილი და ცხრილის სახით გქონდა კლასში 20 მოსწავლე მყავს და კვირაში ერთხელ მართალია არ ვიტყვი რომ ადვილი იყო, საკმაოდ რთული იყო, კვირაში ერთხელ ყველა მოსწავლეს ინდივიდუალურად მოგზავნდი თვით შეფასებას. ეს ცხრილი ერთგვარი ჩემთვისაც იყო მონიტორინგის ფორმა, იმიტომ თითოეული მოსწავლის გასწვრივ მე ვაკვირდებოდი, რომ შეფასებებიდან გამომდინარე თუ რამდენად მოხდა მათი პროგრესი, განვითარება და იმ პრობლემების აღმოფხვრა. ძალიან საინტერესო იყო ასევე ის ფაქტიც, რომ ყველა ვერა, მაგრამ რამდენიმე მშობელიც გამომეხმაურა და მთხოვა, რომ თვითშეფასებები მათთვისაც გამეგზავნა, რადგან აინტერესებდათ საკუთარი შვილის პროგრესი. საბოლოოდ პროექტი შევაჯამეთ საკლასო კონფერენციით, იმიტომ პრეზენტაცია არის ის აქტივობა, სადაც მოსწავლე უკვე ყველა უნარს ავლენს და შეჯამება იყო საკლასო კონფერენცია, სადაც მოსწავლეებმა აი ამ წლის განმავლობაში ნასწავლის საკითხები, თემები წარმოადგინეს კონფერენციაზე. ჩართული იყო თითქმის ყველა მოსწავლე, ჯგუფებად დაანაწილდნენ და გადაინაწილეს საკითხები. 3 წლის დაჯილდოვდნენ წამახალისებელი სერტიფიკატებით. ეხლა რაც შეეხება შედეგებს, კოგნიტური და მეტაკოგნიტური უნარები, ეს ის უნარებია, რომლის განვითარება ერთ წელში, ერთ სემესტრში შეუძლებელია, მაგრამ შედეგი, რაც ამ პროექტის შედეგად მივიღეთ, იყო ის, რომ მოსწავლემა ისწავლეს კოგნიტურ სქემებზე მუშაობა, რომელსაც მე სხვადასხვა საგნებში იყენებდნენ, ისწავლეს ასევე როგორ დააკვირდნენ საკუთარი სწავლის პროცესს და დაგეგმონ შემდგომი ნაბიჯები განვითარებისათვის, ხელი შეეწყოთ არგუმენტირებული მსჯელობის უნარების განვითარებაში და უფრო თავდაჯერებულები, უფრო გაბედულები გახდნენ. შესაბამისად გაიზარდა მათი საკაკვეთილო პროცესში ჩართულობის ხარისხიც. მადლობა ყურადღებისთვის. აი ეს იყო ჩემი ძალიან დიდი პრეზენტაცია. მადლობა ქალბატონ ირმა. ანანოს თხოვ რომ ინგლისური შეგვიჯამოს და შემდეგ The topic of the presentation is promoting the development of cognitive and metacognitive skills in history lessons. This project focuses on promoting students' cognitive and metacognitive skills in history lessons through the systematic use of cognitive strategies and self-assessment techniques. Throughout the school year, various cognitive schemes such as Venn diagrams, comparison metrics, cause and effect charts, discussion maps, and problem-solving maps were integrated into weekly lessons. These tools help students organize information, analyze historical events, compare ideas, and participate more actively in discussions. Self-assessment questionnaires and exit tickets were used after activities to encourage students to reflect on their learning and identify areas for improvement. The teacher provided constructive feedback and guided students in developing accurate self-evaluation skills. Regular essays, articles, and tests were used to monitor progress. A class conference at the end of the year allowed students to present topics, engage in discussions, and evaluate their own and their peers' performances. As a result, students became more confident, motivated, independent learners with stronger analytical and argumentative thinking skills. ძალიან დიდი მადლობა. სანამ მომდევნო მონაწილესთან გადავიდოდეთ და კიდევ ორი არაჩვეულებრივი პრეზენტაცია დაგვრჩა, მანამდე აუცილებლად უნდა აღნიშნო, რომ ქალბატონ ირმას პრეზენტაციაზე რაც იყო წარმოდგენილი და დამეთანხმებით ალბათ რომ ძალიან საინტერესო იყო პრაქტიკული მაგალითებით, მე ეს პრაქტიკული მაგალითების უმრავლესობა პირადად მაქვს ნანახი და ნამდვილად მოსწავლეთა ჩართულობა მათი კოგნიტური განვითარებისათვის და მოსწავლე რომ აქტიურად იყოს ჩართული პროცესში, ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი აქტივობები არის და პირადად ჩემგან გულწრფელი მადლობა ქალბატონო ირმა იმ შრომისთვის, რასაც თქვენ აკეთებთ საკლასო ოთახებში და დიდი მადლობა რომ ასეთი საინტერესო პრეზენტაცია გაგვიზიარეთ ჩვენ. კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა და ეხლა მე მინდა წარმოგიდგინოთ კიდევ ერთი განსხვავებული, კიდევ ერთი საინტერესო პრეზენტატორი, ეს არის ქალბატონი ნინო ნასუაშვილი, მე მგონი სწორად ვამბობ გვარს. მოგესალმებით ქალბატონო ნინო.
წარმატებებს გისურვებთ, ბოდიშ გიხდით, რომ ცოტა დროის მენეჯმენტში მოვიკოჭლებთ და თითქმის 2 საათით გადავაცილებთ თქვენს პრეზენტაციას, მაგრამ მე მინდა მონაწილეებს ვიმართო, რომ არაჩვეულებრივი პრეზენტაცია გელოდებათ წინ. მადლობა, ჩანს ხომ ჩემი პრეზენტაცია? დიახ, გაზიარებულია ქალბატონო ნინო, გისმენთ. მოგესალმებით, მე გახლავართ ქუთაისის 23 საჯარო სკოლის ბიოლოგიისა და ბუნებისმეტყველების უფროსი მასწავლებელი. ჩემთვის ხარისხიანი განათლება ნიშნავს ისეთ საგანმანათლებლო პროცესს, როდესაც მოსწავლე არა მხოლოდ ცოდნას იღებს, არამედ ეს პროცესი მას აყალიბებს დამოუკიდებელ პასუხისმგებლიარ შემოქმედებით და მოაზროვნე პიროვნებად. ჩემი აზრით, ხარისხიანი განათლება განსაკუთრებით კარგად ჩანს იმ დროს, როცა მოსწავლე თვითონ არის თავად ჩართული სასწავლო პროცესში. სწორედ ამას ემსახურება პროექტული შემოქმედებითი და პრაქტიკული დავალებები ბიოლოგიის სწავლების პროცესში, რაზეც მე დღეს ვისაუბრებ. პროექტული სწავლება თანამედროვე სწავლების ერთ-ერთი მთავარი ამოცანაა მოსწავლეების აქტიური ჩართულობის უზრუნველყოფა და მათში ისეთი უნარების განვითარება, როგორიც არის კრიტიკული აზროვნება, პრობლემის გადაჭრა, შემოქმედებითობა, თანამშრომლობა და გუნდური მუშაობა. პროექტული სწავლება აქტიური და მიზანმიმართული სწავლის საშუალებას იძლევა. ბიოლოგიის სწავლების პროცესში ხშირად ვიყენებ პროექტზე დაფუძნებულ და შემოქმედებით დავალებებს, რომელიც ეხმარება მოსწავლეებს უკეთ შეისწავლონ ადამიანის ანატომია და ფიზიოლოგია, ორგანიზმების სასიცოცხლო ციკლი და სხვადასხვა სასიცოცხლო პროცესები. პროექტის ფარგლებში მოსწავლეებმა გუნდურად იმუშავეს ადამიანის სხვადასხვა სისტემების მოდელებზე, მათ შექმნეს გულსისძაფთა სისტემის, სასუნთქის სისტემის, გამომყოფი სისტემის, საჭმლის მომნელებელი სისტემისა და სხვათა მოდელები, ხელმისაწვდომი და გადამუშავებადი მასალების გამოყენებით. თითოეული ჯგუფი პასუხისმგებელი იყო არა მარტო მოდელის შექმნაზე, არამედ შესაბამისი თემატური კვლევის ჩატარებასა და პრეზენტაციაზე კლასის წინაშე. ეხლა მინდა წარმოგიდგინოთ პირველი მოდელი, ეს გახლავთ გულსისძაფთა სისტემის მოდელი, რომელიც მერვე კლასის მოსწავლემ დაამზადა და წარმოადგინა პოლონელი სტუმრების წინაშე, ასე ვთქვათ, არაფორმალური განათლების კუთხით. ჩვენ სტუმრად ყავდა სკოლაში პოლონელი სტუმრები და მათ წინაშე ინგლისურად წარადგინა ეს პროექტი. ამ მოდელზე მინდა გითხრათ, რომ ეს არა მხოლოდ გულის აგებულებას აღწერს, არამედ თვითონ სისხლის მიმოქცევის პროცესს. იმედია გავიგონებთ ჩემი მოსწავლის ხმას. I feel like my project is about heart circulation. For human heart has 4 chambers, 2 on the right side and 2 on the left side. On the right side, they are called the right atrium and the right ventricle. 2 on the left side called the left atrium and left ventricle. After heart goes circulate to our body, it first goes to right atrium and right ventricle, but it doesn't immediately go to the left side of your heart. It first needs to run to the lungs, get rid of the waste, and pick up some oxygen. After leaving the lungs, it goes to the left side of the heart. After leaving the left ventricle, it goes to the biggest auricle vein called aorta. ეს არის მეორე მოდელი, რომელიც ასევე მერვე კლასის მოსწავლეებმა დაამზადეს. ამ მოდელის საშუალებით მოსწავლე უკეთ ეცნობა გულის საკნებს, სისხლძარღვების განლაგებას, წინაგულებსა და პარკუჭებს, უკეთ იაზრებს სისხლის მიმოქცევის წრეებს და სისხლის გადატანის მიმართულებას. ეს გახლავთ საჭმლის მომნელებელი სისტემის მოდელი, სადაც ორგანოები არის მოცემული საჭმლის მომნელებელი სისტემის და მოსწავლეებმა პრეზენტაციის სახით წარმოადგინეს თითოეული პროცესი, რაც ამ სისტემაში მიმდინარეობს. პირველ ფოტოზე გახლავთ გამომყოფი სისტემის მოდელი, მეორე ფოტოზე კუნთოვანი და ასე ვთქვათ, ძროანი სისტემა არის გაერთიანებული, ხოლო მესამე ფოტოზე კბილის აგებულება, რომელიც დაამზადეს მოსწავლეებმა სპეციალური თიხის საშუალებით. ეს არის სასიცოცხლო ციკლი სხვადასხვა ცოცხალი ორგანიზმის. პირველ ფოტოზე გვაქვს ქათმის სასიცოცხლო ციკლი წარმოდგენილი. აქ გვაქვს მწერებისა და ამფიბიების სასიცოცხლო ციკლი. ამ მოდელებს მინდა გითხრათ, რომ დიდი სიხარულით ამზადებენ მოსწავლეები და დიდი ენთუზიაზმით. ეს გახლავთ ფუტკრისკის მოდელები, რომლებიც მე-6 კლასელებმა დაამზადეს.
სხვადასხვა მასალისგან. და ამ ჩვენი STEM პროექტის ფარგლებში, როდესაც პოლონელი სტუმრები გვყავდა სკოლაში ჩვენ არაფორმალური განათლების კუთხით, ჩემმა მოსწავლეებმა წარმოადგინეს სხვადასხვა სისტემის მოდელები, გარდა ამისა წარმოდგენილი იყო მცირე ეკოსისტემა, ფოტოსინთეზის მოდელი და ჩემს კოლეგებთან ერთად ჩვენმა სკოლამ მოიპოვა გამარჯვება და საჩუქრად გადაეცა 3D ბიოპრინტერი და STEM ნაკრები. ეხლა კი მინდა გესაუბროთ ზოგადად პროექტული სწავლების შედეგებზე და მის დადებით მხარეებზე. პროექტულმა სწავლებამ მნიშვნელოვნად გაზარდა მოსწავლეთა მოტივაცია და ჩართულობა. მათ უკეთ გაიაზრეს სხეულის სტრუქტურა და ფუნქციები, თეორიული მასალა კი უკეთ აღიქვეს პრაქტიკის მეშვეობით. პროცესში მოსწავლე ეძებს ინფორმაციას, არჩევს მნიშვნელოვან დეტალებს, აანალიზებს მონაცემებს, გეგმავს კონსტრუქციას, ქმნის პროდუქტს, ამოწმებს მოდელის სიზუსტეს და საბოლოო სახით წარმოადგენს შედეგს. ცოდნის გრძელვადიანი დამახსოვრება. კვლევები აჩვენებს, რომ პრაქტიკული საქმიანობით მიღებული ცოდნა ბევრად უფრო მყარად ინახება მეხსიერებაში, ვიდრე მხოლოდ ლექციური სწავლება. როდესაც მოსწავლე თავად ქმნის მოდელს, სწავლა უფრო ემოციურად დასამახსოვრებელი ხდება, რთული ტერმინები მარტივად ფიქსირდება და იზრდება დამოუკიდებელი სწავლის უნარი. თანამშრომლობის უნარების განვითარებას რაც შეეხება, პროექტი ხშირად ჯგუფურად სრულდება, რაც ავითარებს კომუნიკაციას, პასუხისმგებლობის განაწილებას, გუნდურ მუშაობას, ერთმანეთის მოსმენასა და პატივისცემას. ინტერდისციპლინური სწავლება. მოდელირების მეთოდი აერთიანებს სხვადასხვა საგანს, რომლებიცაა ხელოვნება, ტექნოლოგიები, მათემატიკა, ვინაიდან მოდელის დამზადებას სჭირდება სიზუსტე, ასე რომ ვთქვათ, ცოტა ტექნოლოგიური უნარები, ხელოვნების კუთხით გაფერადება სჭირდება ამ მოდელებს. მაგალითად, გულის მოდელის შექმნისას მოსწავლე იყენებს ბიოლოგიურ ცოდნას, დიზაინს, რომელიც უკვე ხელოვნებაა, ზომებსა და პროპორციებს, ეს მათემატიკა გახლავთ და ტექნიკურ უნარებს, ეს რა თქმა უნდა, მიეკუთვნება ტექნოლოგიებს. გამოწვევები და სირთულეები, რაც ახლავს ასეთი ტიპის დავალებებს, ეს არის დროის რესურსი. პროექტის დაგეგმვას და შესრულებას სჭირდება დიდი დრო, მატერიალური რესურსი ასევე, რადგან ზოგიერთი მოდელის დამზადებას სჭირდება სპეციალური მასალები და ტექნიკური აღჭურვილობა, კბილის მოდელი მქონდა წარმოდგენილი ცოტა ხნის წინ და მასზე სპეციალური თიხა გამოიყენება. შეფასების სირთულე. მასწავლებლებს ხშირად გვიწევს ასე რომ ვთქვათ, არა მხოლოდ საბოლოო პროდუქტის, არამედ მთლიანად პროცესის შეფასება. ამიტომ მსგავს პროექტულ დავალებებს მნიშვნელოვანია ჰქონდეს წინასწარ განსაზღვრული შეფასების კრიტერიუმები, იგივე შეფასების რუბრიკები. განსხვავებული შესაძლებლობის მქონე მოსწავლეებს რაც შეეხება, ყველა მოსწავლე ერთნაირად აქტიურად ზოგადად ვერ ერთვება პროცესში, ამიტომ მნიშვნელოვანია როლების სწორად გადანაწილება, ინდივიდუალური მხარდაჭერა და დიფერენცირებული დავალებები. ეხლა სად იკვეთება მასწავლებლის როლი? პროექტზე დაფუძნებულ სწავლებაში მასწავლებლის როლი აღარ არის მხოლოდ ინფორმაციის გადამცემი, არამედ იგი ხდება მენტორი, პროცესის ორგანიზატორი, კონსულტანტი და პირველ რიგში ალბათ უფრო მოტივატორი. მასწავლებელი ხელს უწყობს მოსწავლეს დამოუკიდებლად აზროვნებაში, კვლევითი უნარების განვითარებაში და თანამშრომლობითი გარემოს შექმნაში. ბოლოს დასკვნის სახით მინდა გითხრათ, რომ პროექტზე მუშაობა ნათელყოფს, რომ როგორც მასწავლებლის, ასევე მოსწავლეების წინაშე სრულიად ახალი ამოცანები დგება, რომლებიც არსებითად განსხვავდება ჩვეულებრივი ტრადიციული გაკვეთილებისაგან. შემოქმედებითი პრაქტიკული დავალებები ხელს უწყობს საგნობრივი და ზოგადი კომპეტენციების განვითარებას. ასეთი ტიპის სწავლება მოსწავლეებს არა მარტო სიღრმისეულ ცოდნას აწვდის, არამედ ასწავლის მის რეალურ ცხოვრებაში გადატანას. სულ ეს მინდოდა რომ მეთქვა ჩემი პრეზენტაციით. მადლობა ყურადღებისთვის. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო ნინო, ძალიან საინტერესო და პრაქტიკული პრეზენტაციისთვის. გაოცებული ვარ, იმდენი ნამუშევარი არის ზოგადად მოსწავლეების. ერთი კითხვა მექნება, სანამ ქალბატონი ანანო ინგლისურად, აი გულის მოდელი რომ იყო დამზადებული პირველ სლაიდზე იყო მე მგონი, ეს მე მგონი უფრო დიდი მოდელი არის, ხო? რეალურ გულთან შედარებით კი ბატონო, ვიდრე ფოტოში ჩანს, უფრო დიდია, კი. მოდელი არის რომ უფრო კარგად აღიქვას მოსწავლემ და პროცესიც ჩანს, ხო? მაიქ დიახ, სისხლის მიმოქცევის პროცესს გააკეთეს სპეციალ გადასხმის მილები. ანუ ეს მე ხაზგასმა მინდა რომ ეს არ იყო მარტო ბიოლოგია და ბუნებისმეტყველება, ანუ სხვა საკითხებთან ინტეგრირება
მოითხოვოთ ბატონო, ზოგადად კი, ამ კი. მოდელის დამზადება. რამდენიც ძალიან დიდი მისწავლეთ. მადლობა დიახ, ქალბატონო მადლობა ნინო, თქვენ, რომ გასაოცარი მომეწით იყო. შესაძლებლობა. აი ფუტკრების სკა რომ იყო, უცებ ერთი შეხედვით რეალური ეგონებოდა ადამიანს. ზოგადად ისე კარგად იყო გაკეთებული. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ანანოს ხოთ ეხლა მადლობა. შემდეგ. დიდი მადლობა. The title of the presentation was The Use of Creative and Practical Tasks in the Process of Teaching Biology. Modern education is aimed at the active involvement of students and the development of critical thinking. Project-based learning is one of the most effective methods that contribute to the achievement of these goals. My experience shows that creative projects in biology enhance students' motivation, understanding of knowledge, and the ability to apply it in practice. The presenter used project-based learning strategies in the teaching process. Students created 3D models of various human organs, models of life cycle of organisms, and so on. The project significantly increased students' motivation and involvement. They better understood the structure of functions of the body, developed cognitive, analytical, teamwork, and creative skills. From the presenter's point of view, quality education is best seen when students are actively involved in the learning process, and this is why project-based learning, specifically the modeling method, serves, which she discusses in detail in her presentation. დიდი მადლობა ანანო, ჩვენ თითქმის დასასრულისკენ მივდივართ და კიდე დაგვრჩა არაჩვეულებრივი პრეზენტატორი, რომელიც ძალიან საინტერესო პრეზენტაციას წარმოგიდგენთ, ქალბატონი ნანა ლომია. მოგესალმებით ქალბატონო ნანა, წარმატებებს გისურვებთ, წარგვიდეკით ზოგადად და შემდეგ უკვე დავიწყოთ თქვენი პრეზენტაციის მოსმენა. მოგესალმებით, მე ვარ ნანა ლომია. ახლავე გაგიზიარებთ ჩემს პრეზენტაციას. იმედია გავაზიარებ. კონი გაზიარდა ხო? დიახ, გაზიარებულია უკვე გისვენთ. კი ბატონო, ახლავე. Ladies and gentlemen, dear participants, thank you so much for inviting me and giving me the opportunity to speak here today. It's truly an honor to be with you. I'm from Georgia and I teach English. For me, teaching is more than just a profession. It's a passion and calling. It's allowed me to help others grow, gain confidence and open doors and new opportunities through language. This training is also a valuable experience for me, a chance to share my journey, to listen to yours, and to learn for one another. Once again, thank you for your warm welcome. I look forward to spending this meaningful time together and making to an inspiring experience for all of us. მოგესალმებით ძვირფასო დამსწრე საზოგადოებაო, მადლობას გიხდით მოწვევისათვის და შესაძლებლობებისთვის, რომ თქვენ წინაშე გამოვიდე. ჩემთვის ეს ძალიან საპატიო მომენტია. მე ვარ ქართველი და უკვე წლები არაც ვასწავლე ინგლისურ ენას. ეს საქმე მხოლოდ პროფესია კი არა, ჩემთვის მოწოდებაა. გზა, რომლითაც ვეხმარები ადამიანებს, განვივითაროთ თავი, მიაღწიონ მიზნებს და გახდნენ უფრო თავდაჯერებულნი საერთაშორისო კომუნიკაციაში. დღევანდელი ტრენინგი ჩემთვის შესაძლებლობაა გავუზიარო გამოცდილება, ვისმინო თქვენი ისტორიები და ერთად ვისწავლოთ ერთმანეთისგან. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყურადღებისთვის და ერთად შევქმნათ შთამაგონებელი ღირებული შეხვედრა. ხარისხიანი განათლება ადამიანს ეხმარება ცოდნის მიღებაში, უნარის განვითარებასა და წარმატებული მომავლის შექმნაში. Quality education help people gain knowledge, developing skills and create a successful future.
ხარისხიანი განათლება ნიშნავს სწავლებას, რომელიც მოსწავლეს აძლევს ცოდნას, აზროვნების უნარს და საკუთარი შესაძლებლობების განვითარების საშუალებას. Quality education means teaching that gives students knowledge, critical thinking skills and opportunities for personal development. განათლება ადამიანს აძლევს უკეთესი ცხოვრების, კარგი სამსახურისა და წარმატების შესაძლებლობას. განათლებული საზოგადოება უფრო ძლიერი და განვითარებულია. Education provides opportunities for a better life, good jobs and success, and educate societies stronger and more developed. მასწავლებელი არა მხოლოდ ცოდნას გადასცემს მოსწავლეს, არამედ ეხმარება მას განვითარებაში, მოტივაციას აძლევს და წარმატებისკენ გზას უჩვენებს. A teacher not only gives knowledge, but also helps students grow, motivates them, and guides them towards success. თანამედროვე განათლება იყენებს ტექნოლოგიებს, ონლაინ სწავლებასა და ინოვაციურ მეთოდებს, რათა სწავლა უფრო საინტერესო და ეფექტური გახდეს. Modern education uses technology, online learning, and innovate methods to make studying more interesting and effective. წარმატებისთვის საჭიროა მონდომება, შრომა და პასუხისმგებლობა. აქტიური მოსწავლე უკვე აღწევს მიზნებს და მეტ წარმატებას იღებს. Success requires effort, hard work, and responsibility. Active students achieve their goals more successfully. ოჯახის მხარდაჭერა, რა თქმა უნდა, ბავშვს თავდაჯერებულებას და მოტივირებულს ხდის. მოსწავლის ჩართულობა სასწავლო პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია. Family support makes children confident and motivate. Parent involvement in education is very important. განათლება ქმნის პროფესიონალებს, ლიდერებსა და წარმატებულ საზოგადოებას, ის ქვეყნის განვითარების მთავარი გზაა. Education creates professionals, leaders, and a successful society. It's a main path to a country's development. დღეს განათლების სფეროში არსებობს სხვადასხვა პრობლემა, თუმცა თანამედროვე რესურსები და თანასწორი შესაძლებლობები ამ გამოწვევების გადაჭრაში გვეხმარება. Today there are many challenges in education, but modern resources and equal opportunities help overcome them. ხარისხიანი განათლება წარმატების და პროგრესის საფუძველია. განათლებაში ჩადებული შრომა ყოველთვის მომავალ წარმატებად გვიბრუნდება. Quality education is the foundation of success and progress. Effort invested in education always return as future success. Thank you for attention. მადლობა ყურადღებისათვის. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ნანა. ძალიან საინტერესოდ ქართული ინგლისური ვერსია შევოგთავაზეთ. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ. ეს ქალბატონი მადლობა ნანა. თქვენ, რომ შესაძლებლობა მომეცით, რომ თქვენ დიდი წინაშე მადლობა გავუსულიყავი და უფრო განვითარებულიყავი. და ეს განვითარება უფრო ჩემს მოსწავლეებთან გამეზიარებინა შემდეგ და აუცილებლად გავაზიარებ. მადლობა თქვენ. რა თქმა უნდა, კი ბატონო. მადლობა თითოეულ მონაწილეს ასევე და ძალიან ბევრი ვისწავლე მათგან და წარმატებები თითოეულ თქვენგანს. ნამდვილად ძალიან საინტერესო პრეზენტაციები იყო წარმოდგენილი, როგორც უკვე აღნიშნე ქალბატონი ნანა გახდათ ჩვენი ბოლო მომხსენებელი და ამით ზოგადად ოფიციალური ნაწილი ჩვენი კონფერენციის დასრულდა. გახსოვთ ალბათ ზოგადად რომ ჩვენ გვყავდა მონაწილეები როგორც რა თქმა უნდა საქართველოსდან, ასევე გვყავდა ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ავსტრალიიდან, თურქეთიდან და ლებანონიდან. ძალიან საინტერესო ერთმანეთისგან განსხვავებული პრეზენტაციები იყო. ერთადერთი რაც ამ პრეზენტაციებს აერთიანებდა, ეს იყო მოსწავლის სიყვარული, ეს იყო მასწავლებლის მუდმივი ზრუნვა პროფესიულ განვითარებაზე და რა თქმა უნდა ის პრაქტიკული მაგალითები, რაც წარმოადგენს ჩვენმა არაჩვეულებრივმა მასწავლებლებმა, ნათელი დასტურია იმის, რომ მასწავლებელი ყოველთვის ფიქრობს და ყოველთვის ზრუნავს, რომ მოსწავლე შესთავაზოს შედეგზე ორიენტირებული
აქტიობები, რომელიც მას განუვითარებს უნარებს, რაც საჭიროა 21 საუკუნისათვის. უღრმესი მადლობა მინდა გადაუხადო ყველა მონაწილეს და სანამ ფინალზე გადავიდოდეთ და დავასრულებდეთ ჩვენს დღევანდელ კონფერენციას, მანამდე როგორც ყოველთვის ხდება, ჩვენ უნდა გამოვაცხადოთ 3 საუკეთესო კომენტარის ავტორი, საუკეთესოს ბრჭყალებში ვამბობ, თორემ იცით ჩემზე კარგად ზოგადად, რომ ყველა კომენტარი, რა თქმა უნდა, ძალიან ღირებული და ძალიან მნიშვნელოვანი არის. უბრალოდ ამ შემთხვევაში შეძლო ჩვენმა პლატფორმამ, რომ გამოევლინა 3 კომენტარის ავტორი, თუმცა სანამ ამ 3 ადამიანს დავასახელებდი, მანამდე კიდევ ერთხელ განმარტავ ზოგადად, რომ ყველა მონაწილე, რომელიც შეავსებს ლინკს და ეს ლინკი უკვე გაზიარებული არის და შეგიძლიათ შეიტანოთ თქვენი მონაცემები, ელექტრონულ პოსტაზე მიიღებს სერტიფიკატს. ასევე განმარტავ, რომ შემდეგ ძალიან ბევრი შეკითხვა შემოდის, სერტიფიკატი ელექტრონულ პოსტაზე მიუვა მხოლოდ 100 მონაწილეს, უпроსტად 99 მონაწილეს და სხვა მონაწილეების სერტიფიკატები უკვე გამოქვეყნდება Teacher Community Georgia-ს გვერდზე და ისინი შეძლებენ ზოგადად, რომ აქედან გადმოიწერონ თავიანთი სერტიფიკატები. სანამ დავასახელებდეთ აი ამ 3 მონაწილეს, მანამდე მინდა გითხრათ, რომ ტექნიკური პრობლემა გვაქვს და ეხლავე ვერ მოვახდენთ აი ამ 3-ვე სერტიფიკატის გაზიარებას და ხვალ აი ამ 3 გამორჩეული კომენტარის ავტორის ვინაობა და აქედან გამომდინარე სერტიფიკატის გამოქვეყნდება Teacher Community Georgia-ს ვებგვერდზე და თქვენ შეგიძლიათ რომ ნახოთ. ეს 3 მონაწილე, რომელიც დღეს შეარჩია ჩვენმა პლატფორმამ, ეს არის ქალბატონი ინგა რიონიძე, მეორე მონაწილე ზოგადად ეს არის ქალბატონი ნატალია შაინიძე და მესამე მონაწილე ეს არის ქალბატონი ჯულიეტა ჭეიშვილი. ამ შემთხვევაში გენდერული ბალანსი ვერ დავიცავით, იმიტომ რომ 3-ვე ქალბატონი არის. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ სახელს და გვარს, რადგან ჩვენ დღეს ტექნიკური საშუალება არ გვაქვს, რომ ეს სერტიფიკატები გავაზიაროთ, თუმცა როგორც უკვე გითხარით, ხვალ ეს სერტიფიკატები აიტვირთება ჩვენს ოფიციალურ გვერდზე და შეუძლიათ რომ მონაწილეობა გადმოიწერონ და ასე შემდეგ. ეს ჩვენი გამარჯვებული მონაწილეები არიან ქალბატონი ინგა რიონიძე, ქალბატონი ნატალია შაინიძე და ქალბატონი ჯულიეტა ჭეიშვილი. მე დავაკონკრეტებ ზოგადად, რომ თუ სხვა სახელითა და გვარით, უпроსტად სახელი და გვარი თუ სხვანაირად არის ოფიციალურ ჩანაწერებში, ეს 3 მონაწილე შეგიძლიათ რომ მოიწეროთ ოფიციალურ გვერდზე და როგორადაც არის პირადობის მოწმობით, ზოგადად ისე დავამზადებთ აი ამ სერტიფიკატებს. ჩვენ მოკლედ უკვე შევაჯამეთ. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს უცხოელ პარტნიორებს, რომლებმაც საოცარი პრეზენტაციები წარმოგვიდგინეს. რა თქმა უნდა, ქართველ მასწავლებლებს, იმიტომ რომ მართლა განუსაზღვრელი არის თქვენი წვლილი, თქვენი როლი, რასაც თქვენ აკეთებთ საგანმანათლებლო სივრცის გაუმჯობესებისათვის, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ჩვენ ყავდა მონაწილეები, რომლებიც პირველად წარსდგნენ, ერთგვარი დებიუტი იყო Teacher Community Georgia-ს სცენაზე, თუმცა ჩვენ ასევე გვყავდა მონაწილეები, რომლებსაც ძალიან დიდი გამოცდილება აქვს და დიდი პარტნიორული ურთიერთობა აქვს ჩვენს ორგანიზაციასთან, როგორც მასწავლებელთა საერთაშორისო კონფერენციებში, ასევე ახალგაზრდების მოსწავლეთა საერთაშორისო კონფერენციებში, სხვადასხვა აქტივობებში და ასე შემდეგ. მე მინდა კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო თითოეულ მათგანს, წარმატებები უსურვო, მართლა შეუფასებელი არის თქვენი შრომა, რომ თითქმის 4 საათია პირდაპირ ეთერში ვართ და მიუყვებით ზოგადად აი ამ ჩვენს კონფერენციას, მაგრამ ზოგჯერ დრო არ იზომება, იმიტომ რომ იმდენად საინტერესო და იმდენად შედეგზე ორიენტირებული პრეზენტაციები მოვისმინეთ დღეს. მე არ ვიცი ტექნიკურად რამდენად არის შესაძლებელი, თუ შეიძლება ქალბატონმა ინგამ რომ მოგმართოს და ამის შემდეგ უკვე დავემშვიდობებით ჩვენს ერთგულს მსმენელებსა და მაყურებლებს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ბატონო კახაბერ. ქალბატონო ინგა, თუ ჩვენი ხმა გესმით, შეგიძლიათ რომ შეაჯამოთ ჩვენი კონფერენცია. ისმის ჩემი ხმა? ისმის ჩემი ხმა? ისმის ქალბატონო ინგა, წყვეტილად, მაგრამ ისმის. პირველ რიგში
ბოდიში გარკვეულ მიზეზების გამო გასვლა მოგვიწია. სამწუხაროდ ტექნიკური პრობლემა არის ქალბატონ ინგასთან და არ გვესმის ქალბატონ ინგას ხმა, მაგრამ ქალბატონ ინგა თავიდან ბოლომდე ჩვენს გვერდით იყო კონფერენციის მიმდინარეობის დროს, უბრალოდ ერთის მხრივ ოჯახური მდგომარეობიდან გამომდინარე და ასევე ტექნიკური მიზეზების გამო სამწუხაროდ ვერ მოახერხა ქალბატონმა ინგამ ჩართვა და მისი ხმაც არ გვესმის. ქალბატონო ინგა თუ ისმის თქვენი ხმა, გაგვეთიშა სამწუხაროდ. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა თითოეულ თქვენთაგანს, თითოეულ მონაწილეს. როგორც უკვე გითხარით, ლინკი გაზიარებულია და შეგიძლიათ შეავსოთ. რა თქმა უნდა, მონაწილეები არ შეავსებენ ამ სერტიფიკატის მისაღება ველს და მათ, რა თქმა უნდა, ავტომატურად გადაეგზავნებათ თავიანთი სერტიფიკატები. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ და გემშვიდობებით საუკეთესო სურვილები.